ჩემო გამომწერებო, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმარი პროფესიონალი სამხედრო შეერაღებული ძალების საზღვაო ძალებში იყო ყოფილი სარდალი გოჩა ვეტრიაკოვი და დღეს მინდა რომ თითოეულ თქვენგანს ვესაუბრო ზოგადად გეოპოლიტიკურ საკითხებზე, ისეთ საკითხებზე, რომელმაც ჩვენი ქვეყანა გარკვეულ გეოპოლიტიკურ კრიზისამდე მიიყვანა და ნაიც პროფესიონალების შეხედულებები საერთოდ ძალიან იშვიათია ჩვენ საზოგადოებაში, ძალიან რთულად თუ გაჟღერდება მართალი სიტყვა. მე ვიტყვი რომ დეფიციტია მართალი სიტყვის, იმიტომ რომ ძალიან რთულია ადამიანმა გაბედოს დღეს საქართველოში მართალი სიტყვის თქმა. ერთადერთი რაღაცა წინა შესავალში პრეამბულად ვიტყვი რომ როგორც მე ისე ბატონი გოჩა არ ვიმყოფებით საქართველოში, ეს არ არის ჩვენი მიზეზებით. ბატონი გოჩას პოლიტიკური დევნილი სტატუსით აღიარებული პოლიტიკური დევნილი იყო ამერიკის შეერთებული შტატების მიერ, ისე როგორც მე ვარ საფრანგეთის რესპუბლიკის მიერ. ალბათ ყველაზე მცირე ის თუ არა რომ ჩვენი წარსული ბედი პროფესიული ერთი იყო, ჩვენი პოლიტიკური ბედიც ბატონო გოჩა რაღაცნაირად გავს ერთმანეთს, ამიტომ თქვენ განაცხადეთ, რამდენად სუბიექტური და თუ ობიექტური იქნება ჩვენი საუბარი, მაგრამ ჩვენ შევეცდებით ყველა ფაქტზე დაყრდნობით ვილაპარაკოთ დღევანდელი მოცემულობა რა მდგომარეობაშიც იმყოფება ქართველი ერი, როგორ არის საქართველოს უსაფრთხოების საკითხი და გეოპოლიტიკის საკითხი. მოგესალმებით ბატონო გოჩა კიდევ ერთხელ თქვენ. მოგესალმებით, მოგონდავით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მენელს, კითხვებს, ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან გამოსვლა. სამწუხარო ფაქტია, მართლა სამწუხარო ფაქტი, რომ ჩვენ ესე იგი საქართველოს პატრიოტი ადამიანები, ოფიცრები, სამხედრო ოფიცრები, რომელსაც სიცოცხლე ჰქონდა გადადებული, რამე რო ყოფილიყო ჩვენი სიცოცხლის ფასად ქვეყანა დაუეცვა, ვართ დევნილები და ადამიანები, რომლებსაც არანაირი შეხება არ ჰქონია და ეხლა მე ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენ, რომ ეს ადამიანები ოდესმე რაღაცას გააკეთებენ ისეც, რომ საკუთარი სიცოცხლე დადონ საშორზე, მემხედველობაში მათ დღევანდელი მთელი პოლიტიკური სპექტრი 1-2 გამონაკლისი შეიძლება იყოს, რომ გაწიროს საკუთარი თავი, გადადეს საკუთარი სამშობლოში. როგორც თქვენ, მრავალი ოფიცერი, თქვენ ვერ წარმოვიდგენთ, ამერიკაში ახლა მე ტეხასში ვარ და მარტო ვიყავისო. ასე მეგონა. 1-2 რამდენია, მაქსიმუმ 10 ადამიანი იყო აქ სადღაცას. ხო და ეხლა მარტო აქ სადაც ვარ ეს ჩრდილოეთ ოსტინის მხარეს დაახლოებით 50 ოჯახზე მეტია უკვე ჩამოსული. უმეტესობა არის სამხედრო ოფიცრები ან პოლიციის კარგი ოფიცრები, რომლებიც ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ ავალებდნენ, რომ ვიღაც ქურდი მამაძაღლების ქვეშ მათთან ერთად არჩევნები და რაღაცეები ეტარებიან. ნუ რა ვიცი, მე არ მინდა ჭორიკანა მასალით გამოვიდეთ, მაგრამ ყვება ადამიანები ამას ყვებიან და ეს საჩინელება, ანუ ჩვენ გვიწერს წასვლა და ვიღაცა ბოდიში და ნაბიჯვრები, რომლებსაც ერთი დღე არ გაუტარებიათ არც ჯარში და ქვეყნისთვის სამსახური არ იციან, რას ნიშნავს? ისინი წყვეტავენ ჩვენი ქვეყნის ბედს. ბატონო გოჩა, ეს არის ყველაზე ცუდი, რაც ჩვენ გვაქვს, ეს არის ფაქტი და ამ ფაქტს უნდა ან თვალი გაუსწოროთ და ყველამ თავის თავს მივხედოთ, ან ბოლოს და ბოლოს ვინმე გდიანეგენი, რომ ჩვენ გამოყვარეს და თვითონ იგივე ისევ ჩვენივე ხარჯზე თვითონ ესე რომ ითქვიან ჩემი აზერბაიჯანელი მეგობრები ბაირამობენ. ბატონო გოჩა, თქვენ უფროსი ოფიცერი ხართ, მე უმცროსი ოფიცერი ვარ, მე ყოველთვის ვიცავდი სუბორდინაციას. ახლაც დავიცავ, მაგის პირობას ვდებ და არ დავარღვევ, მაგრამ ამ გადაცემის ფორმატიდან მე დაგისვამთ თქვენ რამოდენიმე შეკითხვას, რომ საზოგადოებისთვის ის სპეციფიკა, რომელიც ჩვენთვის შეერაღებული ძალების წარმომადგენლებისთვის ზედმეტად ცნობილია, ის რომ გავხადოთ მათთვის ნათელი, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის მანძილზე
სამოქალაქო თავდაცვის სამსახური იქნებოდა, საზოგადოებაში სახელმწიფოებრივი მომზადება იქნებოდა, ის რაც ძირითადად საფრანგეთში, ამერიკაში დაწყებული სკოლის ეგრეთ წოდებული მერხიდან მიეწოდება ნებისმიერ მოქალაქეს, რომ ის იყოს მზად, როგორც მორალურად, ისე ფსიქოლოგიურად საკუთარი ქვეყნის თავდაცვისთვის, ჩვენ კარგად ვიცით, რომ სამშობლოს თავდაცვა მარტო იარაღის ხელში დაჭერით და ბრძოლით არ გამოიხატება. არ მეუღია ჩვენ საზოგადოებას, მის მოკლებულია ამ ცნობიერებას, ამიტომ დღეს სამწუხაროდ თქვენ ასევე მუშაობდით სპეცსამსახურებში, ხო? და პროფესიონალი კადრი ხართ თავიდან ბოლომდე იმ სამყაროსი, რასაც ქვია უსაფრთხოების სისტემა. დღეს სახელმწიფო უშეშროების სამსახურებში მუშაობენ კარფურის თანამშრომლები. აი ესეთი კარიერა გააკეთა ქართულმა ოცნებმა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ამორწყეულზე ფაქტიურად გაღვივდა. აპატიეთ ესეთი შედარებისთვის, მეც არ მიყვარს ესეთი ბრუტალური შედარებები, მაგრამ როდესაც ვაკვირდები ჩემი ერის დღევანდელ მდგომარეობას, მე ვერ გავექცევი იმ რადიკალიზმს, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ პუბლიცისტურ რადიკალიზმს გულისხმობ და არა რაღაცნაირად იქ ვიღაცას თავში დანაჩავარდყად. და ვამბობ ამას, იმიტომ რომ აი საზოგადოებას რომ მოუყვეთ თქვენი დღევანდელი მდგომარეობა დავიწყოთ აქედან, იმიტომ რომ როგორც ჩემთვის ცნობილი გახდა, თქვენ საზღვაო ძალების სარდალი, უსაფრთხოების სამსახურების პროფესიონალური წარმომადგენელი. უარი გეთქვათ საქართველოს მოქალაქეობაზე, აღიკვეთეს ეს ახლა თან ვის მიერ თქვენ ნაციონალური მოძრაობის დროს იყავით წასული ამერიკაში, იმ დროს მიიღეთ იქ სტატუსი, ქართული ოცნება ამაყობდა იმითი, რომ აი კაცი პროფესიონალი გააგდეს ქვეყნიდან, გვემხობა ქვეყანა თავს და მოვიდნენ მერე ხელისუფლებაში და თქვენაირ ადამიანს წაართვეს მოქალაქეობა და ახლა პირდაპირ ვიტყვი, ვინც არის ის რა ჩვენ სისხლიდან ავართ ქართველები და ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება ნამყოდ წარსულში მოიხსენიება ყოველთვის, მაგრამ აი თქვენიანით რომ გადმოსცეთ ადამიანს ასეთი შეურაცხყოფა რომ მოგაყენეს, როგორ განვითარდა ეს პროცესი და როგორი პრეისტორია ქონდა ყველაფერ ამას, რომ ბევრმა ქართველმა იცოდეს 2.800.000 ემიგრანტია საქართველოში. ну, ეხლა ვარონდავით ეს ტრაგედია არის. ჩვენი პრობლემა რა არის? ეხლა გეტყვით ის არც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურია პრობლემა, არც არანაირი სტრუქტურა არ არის პრობლემა. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ჩვენ ვერ შევქმნით სახელმწიფო. ანუ ჩვენზე ზემოთ ვინც იყვნენ, ჩვენად ჩემამდეს ცდილობდნენ, მაგრამ მოხდა, აი როგორ გითხრა, თაობათა წვეტა მოხდა 2003-2005 წელს. აი წარმოიდგინეთ, რომ ეხლა 8000-მდე ოფიცერი და ზემდეგი გამოცდილი იყო გაშვებული თავდაცვის სამინისტროდან, მოდი ავიღოთ ჯერ იქიდან. კიდევ მრავალი ადამიანი იგივე სპეცსამსახურებიდან, რომლებმაც 10-20 წელი იმსახურეს, მნიშვნელობა არ აქვს, ისინი საბჭოთა უშიშროებიდან გადმოვიდნენ ყოფილი ოფიცრები თუ არა, ისინიც იგივე ქართველები იყვნენ, იგივე პატრიოტი ადამიანები და არანაკლები პატრიოტი ადამიანები, რომლებსაც ეხლა სიბრალებს მაგალითად ბატონი ივანიშვილი თქვა, სიტყვაზე ვამბობ რა. მაგიტომაც ეს ადამიანები ყველანი იყვნენ გაშვებულები და მოყვანილი იყვნენ ვინები? დოლგარმონის დამკვრელები, მოკლედ რა ვთქვა. და იმათ რა უნდა აეწყოთ? სტრუქტურა იყო, მაგრამ სტრუქტურა ეხლა მე აქ კრეშლოზე ვზივარ, რა ვთქვა, სკამზე, ხო, სამუშაო სკამზე და ამას ეხლა რომ დავარქვა მე ბოინგის ისა რა ქვია, სკამი, ამით მე ვერ გავფრინდები ვერსად, ხო ეგრეა? რა მნიშვნელობა აქვს, რასაც დაარქმევ. თუ ადამიანი არ არის პროფესიონალი, თუ არაფერი არ არის, ეს არის ავამტყოფობა ყველა ხელისუფლების რომელიც მოვიდა. და ანუ მუშარგოლი, ვინც უნდა მუშაობდეს და რომელიც უნდა აკეთებდეს საქმეს, ის ჩამოაცილეს, მოიყვანეს მენახირეები და მე იმ მენახირეებს ვთხოვთ, რა საქმეს არ აკეთებენ კარგად, ან სწორად, ან როგორც კანონიერია. ანუ ჩვენ ვუჭერთ ვაშს და ველოდებით იმის ფორთოხლის წვენს ამ პირიქით. და არ არის, არ გამოვა. ეს პრობლემა დგას ყველგან. მე რო ვარი მეთქვა მოქალაქეობაზე, ეს არ იყო ის რა ქვია. ну თავიდან რა თქმა უნდა ნებისმიერი ადამიანი ვარ ქართველი მიიღებ ემოციურად რატო ამდენი წელი ემსახურე ქვეყანას რაღაცა რა ფიქრობ რომ გააკეთე რაღაცა ქვეყნისთვის და ვიღაცა ნაბიჯვარი ზის იქა და წვეტავს რომ შენ არ გიგუქნის მოქალაქეობა და მიგე ხო აი ესე მე ახლა ნაბიჯვრებს ვეძახის უყოლას ვინც ესე ფიქრობს საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს მე რომც კრიმინალი ვიყო თუ პროფესორი მაგას მნიშვნელობა არ აქვს ეს კონსტიტუციური უფლებაა ქართველი ადამიანის კონდეს მოქალაქეობა საქართველოსი
რატო უნდა იყოს პრობლემა, ხო? მეშველობა არა და ისინი რასაც დებენ საფუძვლად ემიგრანტ ყველა მარტო მე არა ვარ, ანუ ემიგრანტების მიმართულებით, რომ ან ასე იგი ან ჯაშუშია, ან სპეცსამსახურებთან და მტრული სახელმწიფოს იმერთან დაახლოება, ეგეთი მუხლი არის, მე-16 მუხლის გეპუნქტი, ეგრეთ მიმსჯეს. რა ჩაგეკითხე. ესე იგი, მუხლი წარმოიქმნეს მტრული სახელმწიფოს ხო, მტრული სახელმწიფოს შეიარაღებულ ძალებთან დაახლოებული პირი, ან სპეცსამსახურებთან, ეგეთი ფორმულირება აქვს მაგას. და ეხლა უყურეთ, ან კრიმინალი, ანუ მაფიოზი რაღაცა, ან რაღაცა, ეგეთი ვიხდი რა, ბოდიშს ვიხდი, დიდი ბოდიშით მაპატია. ფაქტები ამ ყველაფრის წარმოგიდგინეს უკვე რომ აგენტი და ეცით რა არის? პრობლემა იმაში წარმოადგინო კაცო მოქალაქე რო ვიყავი და უნდა ვაგო პასუხი. თუ ვარ დამნაშავე ვაგებ პასუხს. რა პრობლემა არის? ეს არის სისხლის სამართლის საქმე, რაც არის საფუძველი მოქალაქეობის წარსულისა. რას მართლ ვაღწევი საქმე და წარმიდგინე ბრალი. მორჩა მოქალაქე ვარ, უნდა ვაგო პასუხი, რაღაცა დავაშავე. რაღაცა მაფიოზი ვარ. ნუ იმ პუნქტების მიხედვით, რაც არის. წარმოადგინეთ დაამტკიცე სასამართლოში. თუნდაც ეგეთივე სასამართლოში, როგორიც მანდა აქვს, ხო? მაგრამ მოქალაქეობა წართ ადამიანს უბრალოდ რომ არ მოგწონს და ამ დროს მიხვალ იუსტიციის სახში და რიგებია, არაბები, ინდუსები, ვიღა არ არიან ეგ მართლა ვერტყოთ არ გამოგოს უყოლარი, მაგრამ საქართველოს მოქალაქეს, რომელსაც ემსახურა ქვეყანას და სიცოცხლე მოხონა გადადებული რამე რომ მომხდარიყო, რომ ჩართულიყო და დაეცვა ქვეყანა იმას ართმევ მოქალაქეობას და შემოყავ საზღვარგარეთიდან მაქსიმალურად უცხო ხალხის ტომები, პირდაპირ ამ შემთხვევით, რომელსაც ასახლებს შენს მიწაზე, აძლევ ბინადრობის უფლებას. და ესე იგი რა მოდის? ეს არის მიზანმიმართული გარიყვა ქართული ენოვანი მოსახლეობის, დაახლოებით კიდევ 800,000 ადამიანი უნდა გავიდეს საქართველოდან და მორჩა საქართველო აღარ იქნება მარტო დასახელება. და საქართველო იქნება უბრალოდ აი რაღაცა ლუქსემბურგიც არ იქნება, რაღაცა ისეთი ქვეყანა, რომელსაც მართავს სხვა. ბატონო გოჩა, მოდით მე ასე გავაკეთებ, საზოგადოებამ რო იცოდეს. მე რა თქმა უნდა წლები ვიმსახურე საქართველოს შეიარაღებულ ძალებში და პირველ რიგში ჩემთვის ესაა პროფესიული ტკივილი, როდესაც ვეტერანს ესე და დამსახურებულ სამხედროს ესე ექცევიან. და საერთოდ მაგ შეკითხვები, როდესაც ესეთი დესტრუქციული საბოტაჟი მიდის საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ, სადაა ვეტერანთა დეპარტამენტი, სად არის სახალხო დამცველის აპარატი და ასე შემდეგ, ბევრი შეკითხვა შეიძლება გამიჩნდეს როგორც ადამიანს, როგორც მოქალაქეს, როგორც ვეტერანს და თადარიგის ოფიცერს, მაგრამ ყველაფერი რო გვერდზე გადავდოთ იქეთ, როგორც თვითონ უყვართ პროკურატურაში თაროებზე შემოდება ამ საკითხების და დამტვერვა. მიჩნდება ძალიან პროფესიული შეკითხვა თქვენთან, თქვენ იყავით საზღვაო ძალების სარდალი რა. საქართველოს სახმელეთო ტერიტორიაზე ნაკლები მაინდამაინც არ არის სხვა, რომელიც წესით ეკუთვნის საქართველოს საზღვაო აკვატორიას, ხო ეს ასეა. თქვენ ძალიან ბევრი ფაქტის შემსწრე იქნებოდით თუ როგორ ხდება საქართველოს საზღვაო სივრცეების გამოყენება მეზობელი თუ არა მეზობელი ის მხრიდან, აი ახლა გავაკეთებ ფორმულირებას ამ შეკითხვას და დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს არ აყავს სამხედრო საზღვაო ფლოტი, ვინაიდან ის იქნა მოღალატეობრივად გაუქმებული და არ შევალ ამ სიღრმეებში ვის მიერ, მე მინდა რომ ეს განვიხილოთ თქვენთან და პლუს ამას მე როგორც პროფესიონალი უყურებ თქვენს ჩამოშორებას საქართველოს ოფიციალური სტატუსიდან, თორე სისხლით ვინ ჩამოგვაშორებს ჩვენი სამშობლოა და ვერასდროს ვერავინ, ხომ არ არის უფრო ღრმა ინტერესი იმისთვის, რომ მტრების ხელში აღმოჩნდეს საქართველოს საზღვაო სივრცეები, როგორც არის მაგალითად ანაკლის პორტთან ატეხილი ამბები დღეს ახლა აქტუალური თემები რაც არის პოლიტიკაში და ხო არ უნდათ ამით დისტანცირება მოახდინონ პროფესიონალების, რომ არ გაღვივდეს ეს საკითხი და ამ საკითხის მასირება საზოგადოებაში. მაგას გეტყვით ახლა მე გავიხსენებ იმ პერიოდს, ეს იყო 90 წელი. 90 წელს მე ჩავირიცხე სამხედრო საზღვაო მაღალსასწავლებელში, ეს იყო ვლადივოსტოკში. ეს იყო აი მაშინ 16-17 წელს ვიყავი. რომ შევედი და მაგრამ მაშინ ჩვენ ყველავე გაჟღანთილი ვიყავით საქართველოში, საქართველოს სიყვარულით და სულ ერთი სულოვნება იყო საქართველოში საერთოდ. დამოუკიდებლობის. მაგრამ მე ახლა
როგორც ახალგაზრდა თინეიჯერი ჩავედი, სწავლა მინდოდა რაღაცა მიიღწია და ჩავედი. 91-ში რო ჩამოვედი და რომ მოვდიოდი საქართველოში, საზაფხულო დასვენება რო ქონდა ერთვიანი. ჩამოვედი და ძალიან ბევრი ოფიცერი, ბატონო დავით, ზემდეგი, ზოგი საზღვაო ქვეითებიდან, საბჭოთა ფლოტს ვამბობ, საზღვაო ოფიცრები, მარტო 36 სამხედრო დამსახურებული ქართველი ოფიცერი მსახურობდა შორეულ აღმოსავლეთში. 36 ეს მე რაც ვიცი. იქ რაც ყველა ქართველები მეტნაკლებად ვიცნობდით შორეულ აღმოსავლეთში ერთად. ხო და ამას ემატება ჩრდილოეთის ფლოტი, ბალტიის ზღვა, შავი ზღვა. ყველა 80% მოდიოდა საქართველოში, რომ ჩამოსულიყო და საქართველოში შექმნილი იყოს დამოუკიდებელი შეიარაღებული ძალები. მე ვამბობ, არა მარტო ფლოტი, არამედ ავიაციაც, სახმელეთო. ყველა ეს ოფიცერი ვინ ჩამოვიდა, ზოგმა უბრალოდ რო არ უშევდნენ, ახლა რა თქმა უნდა არ უშევდნენ, საბჭოთა იყო ისა, გაუფუჭეს საბუთები ისე და ისე გამოყარეს. მithom გამოყარეს, ასე ვთქვათ. და აი ცუდი ოფიცერი იყო, შვამდა რაღაც საქმეებს უფუჭებდნენ და ისე უშევდნენ. ეს ოფიცრები რო ჩამოვიდნენ საქართველოში, ამათ დაიწყეს ფაქტურად ნულიდან შექმნა რაღაცის საქართველოში. მათ 13 თვე გაუძლეს აფხაზეთის ომს. ხო? მანამდე იყო სამაჩაბლოს კონფლიქტი გადაიარა საქართველოს პოლიციაზე ფაქტიურად. ქართულმა პოლიციელები და პატრიოტი ადამიანები ცდილობდნენ რაღაც, მაშინ არ იყო ჯარი, თქვათ იყო ეს რაღაც ფორმირებები. იგივე აფხაზეთის დროს, აფხაზეთის ომის დროს, აფხაზეთის ომს არ დავარქმევ, მაგას დავარქმევ რუსეთ-საქართველოს ომს. მაშინ ეს ამ ომში აი ეს ოფიცრები, რომლებიც მსახურობდნენ იქ საბჭოთა ფლოტში, ფლოტი იყო თუ ჯარი იყო თუ ავიაცია იყო თუ სპეცსამსახურებიც, მათ შეაკავეს, ახლა როგორია ჯარი არ აკავა, ახლა ომში ფაქტიურად ფორმირდებოდა საქართველოს შეიარაღებული ძალები. მოდი დავარქვათ ამას თავის სახელი. საქართველოს შეიარაღებული ძალები ჩამოყალიბდა ფაქტიურად 91-93 კონფლიქტის დროს. აი წლებში, როდესაც იქნებოდა ბატალიონები, ცალკეული ქვედანაყოფები, ცალკეული იქნებოდა ყველაფერი ნოლიდან ფაქტიურად. და იმათ შეძლეს ორგანიზებული რუსული მართვის ქვეშ ყოფი შეიარაღებული ფორმირებები და რეგულარული ჯარები, ასევე ჯარის ნაწილები შეეჩერებინათ 13 თვის განმავლობაში. რა მოხდა შემდეგ? შემდეგ დაიწყო მათი დისკრედიტაცია. როდესაც ომი კონფლიქტი დასრულდა და სანამ სამშვიდობო მოლაპარაკება მიდიოდა, ნელ-ნელა მიდიოდა მათი დისკრედიტაცია. ზოგს კორუმპირებულს ეძახდნენ, ზოგს ეძახდნენ, რომ მას სხვა რუსეთისკენ უკავია თვალი და 97 წლიდან უკვე მიზანმიმართულად მიდიოდა ფაქტიურად ყველა ამ ოფიცრების, უკვე გამოცდილი ოფიცრების გარიყვა საქართველოს შეიარაღებული ძალებიდან. ანუ დაიწყო დისკრედიტაცია. 2000 ესე იგი, როდესაც 3 წლის მერე ფაქტიურად ვისაც კი რამე ყველა გამოცდილი ოფიცერი ვინც იყო ყოფილი საბჭოთა ფლოტიდან ან ჯარიდან ან ირა, ყველა იყო გაშვებული შეიარაღებული ძალებიდან. ვინც ასე თქვა გაიზარდა მათ ქვეშ ის ადამიანები, ისინიც მოაცილეს მმართველობას და მოიყვანეს ყველაზე ალბათ ყველაზე 20-25 წლის ბიჭები მაშინ მმართველობაში. და ახალგაზრდები, გამოუცდელები, ან პოლიციიდან გადმოხდათ კადრები, ან პროკურატურიდან მოხდათ კადრები და ეხლა შეხედე უბრალოდ დააკვირდი ბატონო დავით, არ უნდა მაგას. გენშტაბის უფროს რა გამოცდილება ჰქონდა მაშინ 2008 წლის მდგომარეობით. გენშტაბის უფროს მაშინ მე, ამ ადამიანების დანაშაული ჩემ თავზე ვიგემე ეხლა ბატონო გოჩა, თქვენ მაშინ შეიარაღებულ ძალებში ოფიციალურად არ იყავით, ხო? მე უკვე აქ ვიყავი. ეს ისტორია ალბათ ყველამ საკუთარ უნდა გაიაროს რომ მიხვდეს. უბრალოდ მე მინდოდა თქვენთან მეკითხა, საუბარი ჩვენ სამხედროები ვართ და ყოველთვის ჩვენი მტკივნეული თემისკენ გაგვირვის, საზოგადო თემისკენ, იმიტომ რომ როდესაც სამხედრო მოსამსახურე ყალიბდება და იზრდება, მას ამზადებენ როგორც სამხედრო მოყვანილ. აი მინდა ბოდიში შეგაწყვეტინე ბატონო დავით. ეხლა უყურე რატომ მომყავდა აქ საიდან მომყავდა. ანუ შეიარაღებულ ძალებში ისევე როგორც ალბათ სხვა სამინისტროებში მოხდა თაობათა წვეტა.
ანუ მოვიდნენ ახალგაზრდები და მათ გამოცდილება არავინ გადასცა. აი მაგი მინდა თქვა, მე იმას არ ვამბობ, რომ ვინაი დამნაშავეები არიან თუ არა. ისინი უდანაშაულოები არიან. გეტყვით რატომ? მათ არ იცოდნენ, რას ხელმძღვანელობდნენ. მათ არ იციან, ელემენტარულად აიღეთ ნებისმიერი ადამიანი. ეხლა გენშტაბის უფროსი აიღეთ და დასვი. თქვენ წავწინა შეეკითხე, დამიხატე 20-ეული თავდაცვაში. გააკეთებს? ბატონო გოჩა, ეს ჩემი მტკივნეული საკითხია საერთოდ თავდაცვის სამინისტროზე ლაპარაკი, იმიტომ რომ როგორც ოფიცერმა კი არა, არამედ როგორც მოქალაქე, მე 2017-18-19 წლები როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ვსწავლობდი იქ მიმდინარე სიტუაციას და აქედან შემიძლია მასალები და კონკრეტული кейსები განახოთ, რა უბედურება ტრიალებდა, თუმცა იმაში ვერ დაგეთანხმებით, რომ მათი ბრალი არაფერი არ არის. არცოდვა ჯარში ესეთი რაღაცა არ მოსულა პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ომი არის ისეთი მდგომარეობა, ისეთი ფორს-მაჟორი, რომ შენ ამისთვის როგორც სამხედრო, როგორც გენერალური შტაბი, როგორც სახელმწიფო ემზადები მშვიდობიანობის დროს. ამისთვის შენი მოსახლეობა, შენი მოქალაქეები უკანასკნელ კაბიკს იღებენ, რომ მათ არ მოუწიოთ სხვა არმიის მიერ მერე შემდეგ ბატონობა და მათი შენახვა. ეს არ არის გამოსავალი. ადამიანები ირჩევენ თავის გზას, ხდებიან სამხედროები, ისინი ფიცს აძლევენ თავის სამშობლოს და დანაშაულის არ ქონის განცდა თუ ვინმე საქმე დღეს თავდაცვის სამინისტროში ესაა ღმერთის შეურაცხყოფა იმ ღმერთის, რომელმაც ჩვენ ამდენი ხნის მანძილზე მოგვიყვანა. მე ასე ვფიქრობ. თუმცა როგორც სახელმწიფო დონეზე მე ასევე მივიჩნევ, რომ პრობლემაა ქვეყანაში, როდესაც არ არსებობს სამხედრო პროკურატურა. ჩვენ გვაქვს სახელმწიფო, ჩვენ გვაქვს თავდაცვის სამინისტრო, ჩვენ არა გვაქვს სამხედრო ტრიბუნალი, არა გვაქვს სამხედრო პროკურატურა. მე მინდოდა თქვენთვის მეკითხა, თქვენ 90-იან წლებში წამოდით არმიიდან, ძალიან იშვიათი იყო მაშინ და ალბათ ბევრისთვის საამაყოს იმ დანაყოფში მსახური, სადაც თქვენ იყავით, ხო? წამოდით პატრიოტული მოტივებით. რა დანაყოფი იყო ეს? მე დავამთავრე 95-ში და მაშინ შეიძლებოდა ოფიცრების გადმოყვანა შეერაღებულ ძალებში. ვერ ხერხდებოდა ჩემი გადმოყვანა. არ ვიცი რა მიზეზით იყო, კადრების სამსახურიდან გამომდინარე, საქართველოს კადრების სამსახური ვერ აკეთებდა თუ ბიუროკრატია იყო თუ რა იყო. მაშინ ცხონებულმა ადმირალმა ჯავახიშვილმა თხოვა, რომ გავჩერებულიყავი, ჯერ კიდევ მომსახურა იქ, მინდოდა გამოცდილება, სანამ ის მოაგვარებდა ამ საკითხს. მაშინ მომიწია მე განაწილება სპეციალური დანაშაულების ატომურ წყალქვეშა ჩილოეთში. თქვენი მომსახურება. გემზე მსახურობდით, ხო? კი, 2 წელი გავატარე, ვწდიდით ახალ-ახალ ტექნოლოგიებს, ის იყო კვლევითი ატომური წყალქვეშა. ისეთი რიცაც ამაყობენ ახლა რუსები, ზოგადად ვიცი რა. ამიტომ ეს ყველაფერი არის ის დიდი სისტემა იყო. მაშინ გრევა მიდიოდა ჯერ კიდევ იქ არ იყო, მაგრამ 97-ში რომ ვეღარ მოხერხდა ვერაფერი, მე დავწერე პატაკი და დავანებე სამსახურს თავი და წამოვედი, იმიტომ რომ ახლა ჩემი ოჯახი საქართველოში, ყოველანი საქართველოში იყვნენ, ნუ დაბრუნებულიყავი საქართველოში, ეს აზრი არ იყო. სხვათა შორის თაობამ, რომელმაც ეს თქვენი თაობა არის, რომელმაც მე გამზარდა როგორც სამხედრო ოფიცერი და მე დავამთავრე სამხედრო სკოლა, შემდეგ სამხედრო აკადემია, შემდეგ იყო 2008 წლის ომი და შემდეგ დაახლოებით 10 წელი არმიაში სამსახური. ყობა ბერიძე იყო ესეთი კათედრაზე მასწავლიდა, შემდეგ სამხედრო აკადემიაში ეს პიროვნება, როდესაც ასევე წამოვიდა თქვენსავით, რუსული არმიიდან. პირველი რაც მივიდა მერაბ კოსტავასთან და უთხრა რა გავაკეთო, მაშინ უთხრა ის რომ წადი იქედან და დაბრუნდი საიდანაც წამოდი, იმიტომ უახლოეს მომავალში საქართველოს შეერაღებულ სახელმწიფოს დაჭირდება პროფესიონალი კადრები, ვინც გაზრდის თაობას. ეს პატრიოტული ხედვა იყო. პატრიოტული ხედვა, რომ ქვეყანას უნდა ყოლოდა ძლიერი შეერაღებული ძალები და მე გავიხსენებ ერთ პატარა, თქვენის ნებართვით გავიხსენებ ერთ პატარა შემთხვევას, როდესაც 2018 წელს შევხვდი თბილისში გერმანიის სამხედრო ატაშეს, გავიხსენებ მის სახელს, ეს იყო ფრანც იოსებ ნოლტე. და მე მასთან მქონდა გარკვეული საუბარი რამოდენიმე ადამიანთან ერთად, სხვათა შორის უშიშროების თანამშრომლები იქ ყავის მსმელებით მithვალთვალებდნენ, ვითომ სასწაულს ვლაპარაკობდი რაღაცას და მქონდა იმ განვითარებაზე საუბარი, როდესაც გერმანიის სახელმწიფო უკვე საბჭოთა კავშირის გასვლის შემდეგ რა გამოცდილებით
აითვისა ის რესურსი, რომელიც ფერგესა და GDR შორის არსებობდა როგორც სამხედრო ძალები. იცით რა გააკეთეს? მან მითხრა მე რომ შექმნეს მეხუთე განყოფილება ესეთი და ადაპტირდნენ იმ საზოგადოებასთან, რომელიც საბჭოთა კავშირის მიმართულებით ვითარდებოდა გერმანიის ეგრეთ წოდებული დემოკრატიულ რესპუბლიკაში. ესეთი რაღაცა საქართველოს არ განუცდია. აი მე გეტყვით დაახლოებით იმ ტკივილზე რა ნასახავთ, როდესაც ჩემ თაობაში უკვე შემოვიდა ეს ცუდად ვიტყვი ამას ამერიკანიზმი, იმიტომ ამათი გაგებით ეს ამერიკანიზმი იყო. საქართველოს შეერაღებულ ძალებში არ უნდა დარჩენილიყო ოფიცერი, რომელსაც საბჭოთა ძალებთან რაიმე შეხება ჰქონდა რა. ეს იყო ყველაზე მეტი არასახელმწიფოებრივი მიდგომა, იმიტომ რომ ამას აკეთებდა კაცი, რომელიც თვითონ იყო საბჭოთა ჯარის ლეიტენანტი. საუბარი მაქვს აი ეს კარტოჟნიკი რო იყო რა, რო თამაშობდა. არ მინდა არავის პერსონალურად შევეხო, მაგრამ ფაქტია და ვერ გავექცე. დევი ჭანკოტაძე იყო სათავეში და ეძებდა ხალხს, ვინც იყო საბჭოთა ჯარში ნამსახურები და წიხლით ხვიდა არმიიდან. ეს იყო ცოდვა. თუ შენ საბჭოთა დროს იყავი არმიაში ნამსახურე, ვინ ეკითხებოდა სად იყო, როგორ იყო, რა გამოცდილება ჰქონდა, არასოდეს არ დამავიწყდება ბატონო გოჩა, როდესაც J1 დეპარტამენტში ეს კადრების სამსახური შევედი და აი ამ ხალხის პირადი საქმეები გადმოყრილი და ფეხებით დადიოდნენ ზედ. ჩემთვის ეს იყო უზარმაზარი ტკივილი, რაც ვნახე. ახლა მე მივტირი რას, იცი? მე მივტირი იმას, რომ ადამიანებმა, რომლებმაც შემდეგ ჩაიბარა ძალოვანი სისტემა, არასახელმწიფოებრივი მომზადება, არასაბრძოლო გამოცდილება, არა მორალი და ადამიანობა, მათი პირდაპირი და მთავარი ღერძი იყო მონობა და კერპიზმი. გასაგებია მეთაურის პატივისცემა, სუბორდინაცია, მაგრამ ადამიანს, როდესაც არ აქვს სახელმწიფოებრივი განათლება, რომელმაც არ იცის რა ღირებულებებს ემსახურება, რა არის მისი პირდაპირი მოვალეობა, რა არის მისი უფლება, რისი უფლება არ აქვს, მერე ის ხდება რობოტი რა. და აი ესეთი რობოტები დაკომპლექტდა შემდეგი ფორმა შეიარაღებული ძალებისა. და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ძალიან მძიმე ვითარება რა. მე მსხვერპლი ვარ მაგ სიტუაციის პირდაპირ, მე სამჯერ ვიქენი დათხოვნილი ნაციონალური მოძრაობის მიერ ჯარიდან და ხო, მერე შემდეგ ქართული ოცნების მიერ ხიდაშელმა დამითხოვა პირადად. იცით რა არის პრობლემა ამაში კი არ მდგომარეობს. თქვენ ვერ მოძებნიდით შეერაღებულ ძალებში ადამიანს, ჯარისკაცი. უფრო სამეთაურო რგოლში, ვისთანაც შეიძლება მეგობრობა გქონოდათ. კონსპირაცია მიმატა არმიაში და არმია გახადეს პოლიციური. მე არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო შეერაღებულ ძალებს, მაგრამ დიდი სხვაობა არის ძალოვანი უწყების ამ ორ სახეობას შორის, არმიასა და პოლიციას შორის რა. აი სულ ამის თქმა მინდოდა და ასე მინდოდა ჩართულიყავი და გამოხმაურებოდი თქვენი თაობის მიერ გაკეთებულ იყოს. კეთახმებით ესე არის სამწუხაროდ ესე მოხდა ალბათ. მე ახლა ვერაფერს ვეღარ დავამატებ ამას, მაგრამ ეს ტრაგედია არის ქვეყანაში, გაუნათლებლები, ბრბოები, რომელსაც ახლა მეტი არაფერი არ დარჩენია ცხოვრებაში, განათლება მაგათ არ აქვს, არაფერი მაგათ არ აქვს. ჯარი ფაქტიურად ჩვენ ახლა დაგვანილი ყავს მინიმუმზე, რაც შეიძლება. ეგრე გამოდის. ნუ აქედან რაც ჩანს ეგრე არის. და ჩვენ არა გვაქვს ავიაცია, არ ყავს ფლოტი. ამას ემატება ის, რომ გავიგე, რომ დევნიან ოფიცრებს, რომლებიც იბრძვიან უკრაინაში. ნუ ეს ჩვენი ქვეყნის ტრაგედიაა. მაგას უკვე არაფერი ეშველება. ეს ამას მხოლოდ დრო უნდა. მეტი არაფერი, ამას რამდენიმე თაობის გამოზრდა უნდა. შემდეგ ერთი 30 წლის მერე შეიძლება მოვიდეს თაობა განათლებული, რომელიც უკვე ობიექტურად შეაფასებს ისტორიულ პროცესებს, რომელიც ეხლა ამ დღევანდელი დღეისთვის მიდის და თავის სახელებს დააქმნას ყველაფერს. ერთი შეკითხვაცა მაქვს თქვენთან, როდესაც ეს ეგრეთ წოდებული ოპერატიული თამაში დაიწყეს თქვენთან, აი მოქალაქეობის აღდგენის თუ გაუქმების შესახებ, თქვენ მოგთხოვეს თუ არა ქართული ენის ჩაბარება ამ ცინიკოსებმა? კი, ეს კანონი ითხოვს ფოთაშორის, ახლა რაც არა უნდა ჩააბაროთ ქართული ენა, რა თქმა უნდა. ირანელი ხართ თუ რა? ვერ გავიგე? რომელი ნორმა ითხოვს? ირანელი ხართ, არაბი ხართ, არანატურალიზირებული? არა, კანონი არ განსაზღვრავს სამწუხაროდ
ქართული წარმოშობის სახარ თუ ირანული თუ სხვა უნდა ჩააბაროს ქვეყანა კანონით ეგრე არის. ხო, სხვათა შორის, როდესაც მაგ კანონს იღებდნენ ბატონო გოჩა, მაშინ მქონდა მაგის საშუალება დავსწრებოდი ამ პროცესს პარლამენტში. სურაბიშვილიც იქ იყო და ასე შემდეგ, ბევრი იყვნენ, მაშინ ერთად იყვნენ. აი მაპატიეთ ბატონო დავით, ერთ მაპატიეთ დავამატებ ამას. მე ახლა ჩემი კომპანია მაქვს 2013 წლიდან. მე ახლა სხვა კომპანიასთან ერთად მუშაობდი და მე ახლა ველოდებოდი ამ კანონს მხარს უჭერდი სხვათა შორის, მაშინ ქალბატონ პრეზიდენტს, ეხლა მაშინ დეპუტატი იყო ხარსები, მაგ კანონის მიღებაში, რომ ასეთ მდგომარეობაში არის 2 მილიონი ემიგრანტი. რომ საქართველოს სამშობლო რატო უნდა დაკარგოს, ხო? ჩვენ მუშაობთ აქ, მნიშვნელობა არ აქვს, რასაკეთებ. მრეცხავად მუშაობ მომლელად თუ ადვოკატი ხარ თუ რაღაც პოლიტიკოსი. ყველა ადამიანი 90% საქართველოს წამოსული ადამიანი ეხმარება საკუთარ ოჯახს და უწევს აქაური წესებით რომ იცხოვროს. მნიშვნელობა არ აქვს საფრანგეთი, ამერიკა არის თუ რუსეთია თუ რომ ჩვენ შესაბამისად ამ ადამიანები ვინც არიან გაწამოსულები რატომ უნდა დაკარგონ სამშობლო? კანონი იყო კარგი. უნდა სამშობლოს უნდა შეუნარჩუნდეს მოქალაქეობა ყველა საქართველოს მოქალაქეს. და მაგას ველოდებოდი მაგის მიღებას. და მაგიტომ მე გავიადილე, ასე ვთქვათ, მე მივიღე მხოლოდ ამერიკის მოქალაქეობა, იმიტომ რომ საქმე მოითხოვდა. მესმის თქვენი, მაგრამ თქვენ არიცით იქ რა მოხდა მაგ კანონის ეგრეთ წოდებული კანონის მიღების პროცესში, იმიტომ რომ ეს გაკეთდა დახურულ კარს მიღმა. პარლამენტში უშიშროებამ გააკეთა მოხსენება, დაიხურა შეხვედრა. ვესწრებოდით, მაშინ კიდე მიშვებდნენ პარლამენტში, მერე უკვე თქვეს რომ ამის დაშვება არ შეიძლებაო პარლამენტში, გამოვიდა გომელაური იყო უშიშროების მინისტრი და დაიწყო ბოდიალი. ესე იგი თქვენ წარმოიდგინეთ, იცით რისი ეშინოდა, უშვებდნენ ირანიდან, განსაკუთრებით ირანიდან მოქალაქეებს, ირანის მოქალაქეებს და უშიშროება დებდა, რომ ამ მოქალაქეების გადამოწმების არანაირი რესურსი არ ქონდათ, ვინ შემოდიოდა ქვეყანაში რა. და ეს ვერ დამალდა გომელაურმა, იმიტომ რომ კითხვა-პასუხის რეჟიმში მიდიოდა დიალოგი და მაშინ სხვათა შორის ზურაბიშვილი ძალიან ბედნიერად იქცეოდა ქართულ ოცნებასთან, მე საერთოდ არა ვარ ვინმეს გინების მომხრე, არა ვარ ვინმეს ლანძღვის და კრიტიკის მომხრე, მაგრამ როდესაც ადამიანი ერთ წუთს სხვა აზრის არის და მეორე წუთში არ იზიარებს იმ პასუხისმგებლობას რა, რაც შედეგიც დადგა პარლამენტარი რო ხარ და რო ხარ მით უმეტეს პრეზიდენტი, შენ უნდა გქონდეს იმხელა ჭვრეტა შენ საზოგადოებაში, რომ იცოდე, რომ ნატურალიზაციის წესით ყოფი ქართველი, რომელიც არის დაბადებული დედით, მამით, წლების მანძილზე ნაცხოვრებია შენს ტერიტორიაზე, მით უმეტეს 8 წელი აქვს შენი სახელმწიფოსთვის, შენ იმას ასეთი შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენო და არ უნდა უთხრა წადი და ქართული ენა ჩააბარე. თვითონ არ იცის ქართული ენა. პირდაპირ გეტყვით, აგერ მაგის მაგან, აი მე საფრანგეთში ვცხოვრობ, აღიარებული პოლიტიკური დევნილი ვარ, ხო? მე ჩამაბარები ეს ფრანგული ენის გამოცდები, მანამდე სათანადო დონეზე არავედი აქ და მე უფრო კარგად ვიცი ფრანგული ენა, ვიდრე სალომე ზურაბიშვილმა ჩვენი მშობლიური ენა იცის ქართული. და მისი გადაწყვეტილება მე მაგალითად მიკვირს იმ ჯგუფის, რომელიც თქვათ სალომე ზურაბიშვილთან იმყოფება ამ წუთას, იმიტომ რომ მე ვიცი იქ არის დავით თევზაძე, ძალიან სერიოზული სამხედრო, ძალიან სერიოზული ხედვის ადამიანი, ახლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, ვიღაცას გოჩავედრიაკოვი არ მოსწონს, ვიღაცას დავით ნემსაცი არ მოსწონს. სახელმწიფოებრივი ხედვით მას შეუძლია ყველაფერი ეს დაინახოს. და მჯერა რომ ამ ყველაფერს უყურებს. ალბათ უნდა როდესაც მოხდა ესეთი დესტრუქცია, ხო, რატო ბრუტალურად არ ერევა სალომე ზურაბიშვილი ამ ყველაფერში და რატო არ აჩერებს ამხელა დესტრუქციის პროცესს. მე მაგალითად ეს ძალიან მიგვს, არ დაგიმალავთ ამას და იქ თვითონ პარლამენტში დახურულ სხდომაზე იქ ისეთი მარაზმი ხდებოდა, აი იცით როგორი მარაზმი ხდებოდა, როგორც თევზაძემ წარმოადგინა უსაფრთხოების საკითხთან დაკავშირებით ხედვა, ამას დაესწრო სესიაშვილი და მოიყვანეს ვიღაცა ქალი, რომელმაც ისეთი როგორ გითხრათ, ისეთი დამამცირებელი შეკითხვები დაუსვა მაშინ თევზაძეს, ხო? მე მის მაგივრად შემწვა და სურვილი მქონდა დამეტოვებია დარბაზი რა. სრული ვაკხანალია არის. არაკომპეტენტურობის უმაღლესი ზღვარი. ხალხი მოსულია იმისთვის, რა წაიღოს მხოლოდ პირადი საკუთრებისთვის.
მოვიდნენ კალოშით და სასახლეები უდრათ რაღაცა იზორიას სახში, აი მარტივად გეტყვით რა. აი ხა გერმანიაში არის ჩვენი ელჩი, საქართველოს ელჩი, იზორიას სახში უბრალო კარის ჭანჭიკი $500-დან იწყება და ზევით. ბიჭო, ამას ხო უბრალო საზოგადოება იხდის ასეთ გელტაციაობას. ესეთ ღალატს ხო უბრალო საზოგადოება უძლებს ბატონო გუჩა. აი თქვენი დიახ, წანებ. ბრძანეთ როგორ ვიკადრებთ გისმენთ? ეხლა ეს სამწუხაროდ ეხლა რაც ხდება ეხლა საქართველოს პარლამენტში, ეს ოპოზიციის ბრალიც არის და ჩვენ ფაქტიურად არ აქვს პოლიტიკური სპექტრი. მოდი ჯერ კიდევ უკან დაუბრუნდეთ, როცა მოქალაქეობას რაც ეხება და გომელაურმა მაშინ სწორად თქვა, რომ ვერამაც ვერს და უნდა შემოწდეს, მაგრამ ეს იმას კი არ მიუთითებს, რომ ჩვენ უნდა ჩვენ მაგარი ყავს თუ ცუდი თუ როგორი შროება ან უსაფრთხოების სამსახურები, ჩვენ არ გვაგვაჩნია უსაფრთხოების სისტემა, როგორც ქვეყნის შიგნით, ისევე ქვეყნის გარეთ. ანუ ჩვენ არ გვაქვს სადაზვერვო სისტემა, სადაზვერვო საზოგადოება საქართველოში არ არსებობს. არსებობს სტრუქტურები, არსებობს რაღაცა მართველები, რაღაცას აკეთებენ ვითომ, მაგრამ შედეგი რა არის? შედეგი არის ნოლი. რატომ არის ნოლი? იმიტომ რომ მუშაობენ, არიციან მუშაობა. მოდი ამას დავარქვათ პირდაპირ თავის სახელი. ტელეფონის მოსმენა, YouTube-ის პოსტების წაკითხვა და ეს არ არის, ესაც არის კი ღია წყაროების მეშვეობიდან. მე ცოტა შორის სადოქტორო მეთოდო დამეცვა სამხედრო უნივერსიტეტში 2012-ში. ნუ ფინანსები ვეღარ გავედი წინ. ფულირება ძალიან ძვირი. მაგრამ ფაქტიურად ასრულებით უნდა შევისწავლე სისტემა როგორ მუშაობს დასავლეთში. საერთოდ აქაც, იქ ეს ღია არის, ეს არ არის საერთოდ საიდუმლო. და ჩვენ გვჭირდება იგივე სისტემის ჩამოყალიბება. მართვისა და კონტროლის სისტემა. კრიზისული სიტუაციების მართვის სისტემა, როგორც სახელმწიფო დონეზე, ასევე უწყებების დონეზე, ასევე ქალაქების და სოფლების დონეზე. ეს არის რეფორმები კი არ არის საჭირო. რეფორმას უკეთებ რაღაცას, რაც გააქვს და რაღაცა უნდა შეცვალო. და რაც არა გაქვს, ის უნდა დაინერგოს. და რაც კარგია, იმის მაგევრად რო აქედან წამოიღონ, თუნდაც მან საფრანგეთი და სინვალე დაწყობილი სისტემა არის. ეს რო აიღო და უბრალოდ უარგო შენ ქვეყანას და დანერგო. ისე როგორც ჩვენ გავაკეთეთ მაშინ სანაპირო დაცვის მიმართულებით მესაზღვრეებში. ეს არ გააკეთეს. ვერ გააკეთეს. ან ცოდნა არ აქვს, ან არავის არ სჭირდება, რომ ეს გააკეთოს. ეხლა როდესაც შენ მთელი ჯაშუშების ბუდი არის ქართულ პოლიტიკურ სპექტრში, აი პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით, ზოგი ინიციატივით, ზოგი ფულით, ზოგი სხვა რაიმე დაინტერესებს, ზოგი უბრალოდ სასარგებლო იდიოტებით სავსე, აი ეს კონგლომერატი როზიის 80% მე ახლა შეურაცხყოფად არ მიიღოს, მაგრამ ეს ასე არის, ფაქტი არის. არ ვითარდება არაფერი, ხო? ეს მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ არაფერი არ გაგვაჩნია, ჩვენ სისტემა არ გაგვაჩნია. მნიშვნელობა არ აქვს ის შემოვიდა. კაი შემოვიდა გერმანიიდან ადამიანი. კაი საბუთებით იქ ცხოვრობდა იქ ისა, მე რა, მაგით რა შეუმოწმოს იმას. ვერაფერი, ანუ ჩვენ სისტემა არ აქვს. ვერ ხედავთ ჩვენ, აი როგორც მაგალითად ისრაელს აქვს აწყობილი. ხო, აი უკაცრავად სანამ საუბარს გააგრძელებთ, მაგაში ვერ დაგეთანხმებათ, მაგალითად საქართველოს უშიშროების მინისტრის მოადგილე ბატონი ბატიაშვილი, იმიტომ მაგან გააკეთა განცხადება, ხა პერსონალურად არა, მაგრამ ფაქტია რა, ეს ოფიციალური განცხადებებია რა, თვითონ თუ აქვთ უფლება რომელი ხის ძირს მოვშარდავდი ის გადაეღოთ, მე ხომ აქ იმის უფლება რომ შეფასება გავაკეთო საჯარო სივრცეში რაც იდება. იმან განაცხადა ოფიციალურად რომ ჩვენო ყველა აგენტი ვიცითო ვინ არისო, მაგრამ აგენტისო დაჭერაო საქართველოს უშიშროების სამსახურის პრიორიტეტი არ არისო, ჩვენო კონცერტებს არ ვდგამთ. ეს არის მისი განცხადება, მე ვციტირებ. ანუ გამოდის რა შენს ქვეყანაში შემოსული დესტრუქტანტის საზოგადოების ძირგამომთხრელი პერსონის დაკავება თურმე არ ყოფილა საქართველოს სპეციალური სამსახურების საბრძოლო ალგორითმი. გესმით თქვენაშია საუბარი?
საქმე რა შეაქვს? ეს მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ ვაი კიდევ გავიმეორებ, ჩვენ არ გვყავს არანაირი უშუალება ტელეფონის მოსმენა და პოსტების საკითხით თუ დაიმებით, თუ აკეთებენ აღმოჩენებს. მაშინ ისაც უნდა იცოდნენ, რომ სპეციალური სამსახურები არ დახარჯავენ მილიონებს აგენტის მომზადებაში, რომ საქართველოში გაუშვან, როცა ყველაფერი დევს ზემოთ. და საძებნი არაფერი არ არის. უხადონ თვითონ პირადი ინიციატივის საფუძველზე გაყიდიან ქვეყანაზე რა პრობლემა. მე ეს ხდებოდა მაგის ახლა გეტყვით აი მაგალითად ავიღოთ პოლიტიკური შპიონაჟი. პოლიტიკური შპიონაჟი რა არის? პოლიტიკური მისწრაფებების, პოლიტიკური მიზნების გამჟღავნება უცხო სახელმწიფოს ვთქვათ, არასასურველი სახელმწიფოს ან გინა მეგობრული სახელმწიფოს ხელმძღვანელობას უაცნო. რას აპირებ? ნებისმიერი პოლიტიკური გადაწყვეტილებები რაღაცა უნდა იყოს დაფარული, რომელიც ქვეყნის ინტერესებში შედის. ამ დროს პარტიები ჩამოვლენ, გინდა ბრიუსელში, გინდა ვაშინგტონში დაეწყობიან ქათმებივით და დაიწერენ კაკანს ყველაფერზე, რაც იციან და რაც არ იციან. განსაკუთრებით ერთმანეთის საწინააღმდეგო. და ამ შემთხვევაში ეს არის მეთქი კი არაფერი, აი რა უნდა მანდ ახლა აგენტების სკოლა და იმის სკოლა, როცა აგერ თვითონ მორბიან და თვითონ ალაგებენ ყველაფერს. ხო? დაზვერვის საფრთხეებზე არის ეს აქცენტი, რაც თქვენ თქვით, მე ასე გავიგე, ასეც არის. ხო, ნუ არ არსებობს ქვეყანაში რეალურად არც კონტრდაზვერვის სამსახური, არც საგარეო დაზვერვის სამსახური. აი, პატარა მაგალითს გეტყვით, ახლა მაგალითად რითი არის დაკავებული საგარეო დაზვერვის სამსახური. მე მაგ შეხება რა, უბრალოდ მქონდა შეხება და ვიცი ორგანიზაციის წესით. ფულს იხდიდა, ჯერ პარლამენტში გააკეთეს ესეთი აქტი ბიუჯეტის გაზრდის. ეს მთავარი რაღაცაა, იმიტომ ფული თუ არ არის, არაფერი არ არის. ამათი გადმოსახედიდან და ინაშვილმა თარხალმოურავმა ხელი მოუწერა ამ ყველაფერზე, რომ საჭიროა გვყავდეს საგარეო დაზვერვის მაღალ დაფინანსე 10 მილიონით გაუზარდეს ბიუჯეტი. ესე იგი, რას აკეთებდნენ, იცი? ეძებდნენ ჩვენ გაჭირვებულ, გასაცოდავებულ მოქალაქეებს ევროპის ქვეყნებში. რელიგიურ საზოგადოებებში. და აი ესეთ ადამიანებს უხდიდნენ 50 ევროს, ძირითადად ნარკომანებს რა და ამ ბებიებს რა გამწარებულ ქალებს, რომ რამენაირად ინფორმაცია ვიღაზე მოეტანათ და ვიღაცას დახვედროდნენ და იქ რაღაცა დაეკივლათ. მწვენია ამას რო ვლაპარაკობ. ეს ხო ჩემი სამშობლოა, მაგრამ უფრო მეტად რა მწვენია, იცი, ამისმა არ თქმამ, ამისმა არ ლაპარაკმა, რეალობის საჯაროდ არ გამოტანამ. და საზოგადოებაზე სწორი ინფორმაციის არ მიწოდება მიყვანა ჩვენ ამ უბედურებამდე. ბატონ დავით, ახლა ეს თქვენ არ უნდა გიკვირდეთ, იმიტომ რომ მე ახლა სხვანაირად დავსვამდი, სხვანაირად მიუძღვნდი. ახლა ის თანამშრომლები თუ აკეთებდნენ მაგას, მე არ ვიცი აკეთებდნენ თუ არა. მე რა ვთქვი, თქვაც აკეთებდნენ, ხო? ისინი დამნაშავეები იმდენად არ არიან, ის იმათი ამოცანა არის, რასაც დაავალეს პოლიტიკური ხელმძღვანელობა, ის შეასრულოს, ხო? და პოლიტიკური ხელმძღვანელობა თუ იმაზე მეც ვერ ქაჩავს, რაც ეგ არის, რაც თქვენ გძანეთ, იმისი ბრალი ეგ არ არის. ამიტომ ანუ უბრალოდ რაცა ეგივე იყო მაგალითად შეგახსენებთ 2004 წელს სამხედრო დაზვერვის დეპარტამენტს, აგენტურული დაზვერვის დეპარტამენტს დაევალა კონტრაბანდის სიგარეტის კონტრაბანდის ძებნა ზუგდიდში. რომელ წელს? 2004-ში. მაშინ ბატონი ირაკლი ოქროაშვილი იყო მინისტრი. მისი დავალება იყო. აღეკვეთა სამხედრო დაზვერვას სიგარეტის კონტრაბანდა. და მე გეტყვით, გინდათ მაგ ყველა მე ხო დაიწყეთ, მე მაგის გაგრძელებას გეტყვით? გაგრძელება აღარ ვიცი, აღარ საინტერესო. ახალი თაობის ოფიცერი ვარ, ვიდრე თქვენ. თქვენ იქეთ მე აქეთ ვიცი. გაგრძელება მოყვა ასეთი, რომ ეს ბიზნესი გადმოიბარა ჯუმბერ იზორიამ და მშვენივრად მდიდრდებოდნენ მაგასთან ერთად პლუს ბენზინის ბიზნესის დაფხაზეთიდან. ახლა იცით რა არის? მართლა ვწუხარ ამ ყველაფერზე, რომ ამას ირონიულად ლაპარაკობ, იმიტომ რომ ამას სერიოზულად ვერ შევხედავ. იმიტომ რომ როდესაც სამხედრო დაზვერვა, როდესაც
პოლიტიკური რგოლია, თავდაცვის სამინისტროს ანათესაო კლანი ასეთ პირადულ მახინაციებშია ჩართული, ყველაზე მეტად იგრძნობა უცხო ქვეყნის მოწყვლადი მუშაობა ჩვენ სახელმწიფოში. ვის გინდა ეს დააბრალოს, შენი სისხლი, შენი ხორცი, შენი გვარის ადამიანი ჩადის ამას და ვერავის ვერ გაუბრაზდები, იმიტომ რომ შენ ახარ იდიოტი, ქვისკენ პირი მიქნია. ამას შენი საზოგადოება უშვებს, ამას არა აქვს შეწინააღმდეგება იცით რა არის? აი თქვენ ახსენეთ საფრანგეთი რა. აბა მიდი და გაბედე აქ სახელმწიფოს წარმომადგენელმა. აი თუნდაც რამე პატარა ნეპოტისტური უმსგავსობა. შეიძლება მეორე დღეს თავზე დაგამხონ ყველაფერი რა. მე გავხდი მოწმე, როგორ შეაგდეს TV ზვინი პრეფექტურაში. მე ამის მოწმე გავხდი. და ამას აკეთებენ, იცით როგორი ადამიანები აკეთებენ ამას, იცით? საერთოდ რო ერთმანეთს არ იცნობენ, მათ გათავისებული აქვთ ერთი რაღაცა, თუ დღეს ამაზე არ ექნებათ პროტესტი, ხვალდაზე შეიძლება ამას მოყოს უფრო დიდი გახრწნილება. და სახელმწიფო, რომელიც ზრდის თავის მოქალაქეს, თუნდაც იმ სასწავლო მერხიდან, რომელიც ასწავლის მას რა არის სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი, ის აზრში არ უშვებს ისეთ დესტრუქციულ უბედურებას, რაც სახელმწიფოს გადააგვარებს. ამიტომ გამოძახილი თითე მოქალაქესა აქ პროტესტის ნიშნად და არა რაღაცა დადგმული სცენები. ახლა რომ ჩვენ ბევრი გვინახია, ბევრსაც ვიხილავთ წინა საარჩევნოდ, ახლა რომ დაიდგმება და იმუშავებს ის ფული, სასუქივით რო იმუშავებს, რომ დაუყრიან მოქალაქეებს, ზოგს რო კარტოფილებში ხდიან პრეზიდენტს და ზოგს რო წითელ ლობიოში რო ხდიან პრეზიდენტებს. ბატონო დავით, ყველაზე დამამცირებელი უნდა იყოს თვითონ იმ პოლიტიკოსის, რომ ის 5 კილო კარტოფილზე მეტი რო არა ის თვითონაც. ეს საშინელებაა. მე არ ვიცი თქვენ რა თამასაში გაგიუქმე საქართველოს ქალაქეობა. ჩემიც შეუძლიათ წაიყონ. აქედან მივმართავ საქართველოს პრეზიდენტსაც, მივმართავ იმას რა ქვია, ვინც აკეთებს ამ სიმახინჯეებს. მე არც ვიცი ვის მიმართო, მაგრამ დააფურთხეთ ჩემ პასპორტს და მიიკარით უკან გავაზე. იმ ქვეყანაში, სადაც გოჩავეტრიაკოვს არა აქვს უფლება იყოს საქართველოს მოქალაქე, მე არა მაქვს სურვილი თქვენთან რაიმე კავშირი მქონდეს. მე ისედაც საქართველოს მოქალაქე ვარ. მამა ჩემი საფლავი მაქვს არის, ჩემი ნათესავები დაღუპული არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის. მე ვეტერანი ვარ იმ ბრძოლის, რომელიც 2008 წელს ჩაიდინეთ, თუ მოხდა, როგორც გინდათ ისე დაარქვით. მე ამ გრძნობებში ბატონო დავით, ჩვენ ვართ იმ საქართველოს მოქალაქეები, რომელზეც ოცნებობდა ალბათ მერაბ კოსტავა, ძლიერ გამსახურდია, ჩვენი საამაყო გმირები, მისაბაძი ადამიანები. იცი გოჩა, ამ ყველაფერზე მათ თავი გადადეს და უანგაროდ ქვეყანას ემსახურეს, უანგაროდ. მიჭირს, მეთქი რატო ვიმეორებ ამ ყველაფერს, იცი? ჩემი მამა პირველი ჯგუფის ინვალიდი კაცი იყო. ინვალიდი კაცი იყო, ხო, არიან ფეხით კიოდა და იცით რისი გულისთვის დაიჭირა საბჭოთა კგბ-მ მაშინ, როდესაც საქართველოში იმძლავრა ეროვნულმა მოძრაობამ ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელების გულისთვის, იმიტომ რომ მეგობრობდა გამსახურდიასთან, კოსტავასთან და კიტა ბუაჩიძის შავი წიგნის გავრცელების გულისთვის დაიჭირა კგბ-მ და 3 წელიწად ნახევარი ციხეში ყავდა. და სამხედრო პოლიციაში მუშაობდა ბოლოს მისი დამჭერი და იმან მე გამომიშვა სამსახურიდან. და ეხა იცით რა არის? ძალიან ბევრი შედარება შეიძლება გავაკეთოთ. და ძალიან ბევრი ლუსტრაცია ვიძახით. ჩვენ თუ საზოგადოებრივ დონეზე არ გავზრდით თვითონ მოქალაქეების ცნობიერება, ვერანაირი პოლიტიკური ორგანიზაცია ამ ქვეყანას ვერ უშველის. ვერანაირი სისტემა ვერ შეიქმნება. იმიტომ ამას ახლა თავს უფლებას ვაძლევ ვილაპარაკო. იმიტომ ვაძლევ რომ მე გავხდი მოწმე იმისი თუ რას ნიშნავს აწყობილ სახელმწიფოში ცხოვრება და ვარ მოწმე იმისი დაწყებული 90-იანებიდან დამთავრებული 2019 წლამდე სანამ წამოვედი საქართველოსდან იმ პროცესების მომსწრევად და მტკივად არ მინდა ეს ასე რო იყოს. კულტურული ერი ვარ, განათლებული ერი ვარ, ღირსეული ერი ვარ, ისტორიის მქონე ერი ვარ და ასეთი ნიველირება ჩვენი სამშობლოს გულს მტკენს ძალიან რა, მანადგურებს. აი მხოლოდ იცით რა არის? აი თქვენ მართალი ეგრი არის, მაგრამ დაიწყე ყველა ქართველ ადამიანს ანადგურებს, ვინც მნიშვნელობა არ აქვს, ვინც სად არის და რა არის. ვისაც უყვარს სამშობლო, ყველა ასე გრძნობს. მაგრამ აქ ჩვენ პრობლემა გვაქვს ასევე იმაში, რომ ჩვენმა ხელისუფალმა
მნიშვნელობა არ აქვს ეს ვინ იყო. მე დავიწყოთ ახლა ბოლო 20 წლის მანძილზე მაინც. მათ არიციან საკუთარი სამშობლო, არიცნობენ საკუთარ სამშობლოს. არიციან საკუთარი ხალხი, არიციან საკუთარი კუთხე-კუნძულები, არიციან ვინ რით სუნთქავს. ანუ ვერ გრძნობენ სამშობლოს. მათ არასოდეს არ პიოდოთ, მათ აინტერესებდათ მხოლოდ თავისი პირადი საკითხები მოეგვარებინათ. ხო? ეს ფაქტიურად ჩვენ 30 წელი დავხარჯეთ არაფერში, მარტო იმაში, რომ გაგვეგო ვინ იქნებოდა ვაჟაკი ამ იმაში, რა ქვია. დავარქვათ ამას სტაია როგორ არის, ხროვა თუ შეკრება თუ რაც გინდა ის დაარქვით. და დღემდე ვცდილობთ ვიპოვოთ ისევ ახალი ვაჟაკი. მერე მანამდე იყო მხსნელი სააკაშვილი, მერე მხსნელი გახდა ივანიშვილი, მერე კიდევ ვეძებთ ვიღაცა აბა ვინ არა, ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ჩვენ ანუ საქართველოს მოქალაქეებმა. ყველამ ერთად უნდა შეექმნა. ჯერ წარმოიდგინე აიყვანეთ ნებისმიერი ადამიანი, ბატონო, დაელაპარაკეთ და გკითხეთ. აი შენ რო გახდი მაგალითად ქალაქის მერი რას გააკეთებ? მას აზრი არ აქვს. არ უფიქრია ამას. იმიტომ რომ არ არის მაგისტრის მომზადებული, არც თავის თავს ამზადებს. მე ერთადერთი რა არის, იცით? აი ყველა იჭერს შორს. აი მაგალითად მე ეს არ მეხება. მე არა ვარ პოლიტიკური პარტიის წევრი, აი ვინც არის იმან იფიქროს. მე ჩემი პრობლემები მაქვს. საქმე იმაშია, რომ ის პოლიტიკური პარტიის წევრი ვინ არიან? სულელები, დეგენერატები, კრიმინალები, ვინც გინდა ყველა მიდის იქა. რატო? იმიტომ რომ გამიდრდნენ რაღაცა მოიპოვონ, რაღაც თანამდებობა. ეს მათთვის ახლა თანამდებობაზე მოსვლა ეს ნიშნავს პირადი ცხოვრების გაუმჯობესებას. ხო? მეტი არაფერი, მაგით არიან დაინტერესებულები. ახლა ადამიანს რომ საკუთარი ქალაქისთვის და საკუთარი ქვეყნისთვის გული შესთქიოდეს, ის საკუთარ კაბინეტში ავეჯის წვლას და მანქანის გამოსვლას კი არ დაიწყებს, არა? პირველ რიგში დადებს გეგმას, როგორ გამოასწოროს თავისი სამსახური, როგორ გამოასწოროს თავისი უწყება, თავისი ჩაბარებული ადგილი, რისთვისაც აირჩიეს. მაგას არავინ არ აკეთებს, არავის აინტერესებს, იმიტომ რომ არც არავინ არ იცის. მოდით აქედან დავიწყოთ. აი შეეკითხეთ, აიღეთ ახლა ნებისმიერი პარტია შეეკითხეთ და ლოზუნგები და საბერძნეობის გარდა წინ არაფერს დაგიდგეთ. და რო შეეკითხო აგერ ორი შვილის პატრონი თქვათ, მცირეწლოვანი აგერ ისა სამუშაო არ არის, არაფერი არ არის, მას რას პირდები, მას რა უნდა გააკეთო? იმას რომ შემომსუბუქდეს ცხოვრება შემდეგ 5-10 წლის მანძილზე მაინც. მაგასაც ვერავინ ვერ გეტყვის. ყველა გეტყვის, რომ აი ჩვენ შევალთ დიდი დროშებით ევროკავშირში, ან ზოგი ევროკავშირში, ზოგი ევრაზიის კავშირში, ზოგი რაღაცა 3+3 კავშირში და ასე შემდეგ. ეძებენ კავშირებს და პატრონებს. და ეს არის ყველაზე საშიებო. ადამიანს არ გააჩნია არანაირი გეგმა, ხედვა, არა, ბოლოს არ აქვს შენია, როცა შენი ახლობელი ადამიანი, შენი საქართველოს მოქალაქე, ქალბატონები, მანდილოსნები, უმეტესობა მანდილოსნები ვიღაცის ოჯახში მოსამსახურედ მუშაობენ, რომ საქართველოს შეინახოს. აი წარმოიდგინე, აი 20 წლის მანძილზე რამდენი მილიარდია გადარიცხული საქართველოში. როგორ დაიხარჯა საქართველოში? 100 ევრო შევიდა საქართველოში, კაი თქვენი გადარიცხული 100 ევრო შევიდა, იმ 100 ევროდან 90 ევრო ისევ გავიდა საქართველოსთან. რატო? იმიტომ რომ საქართველოში წარმოებები არ არის. ანუ შაქარი ყველაფერი, ხახვი, რა ვიცი, კარტოფილიც კი ყველაფერი ყურძნის შემოტანაც კი დაიწყეს უკვე აზერბაიჯანიდან. ეს როგორ შეიძლება? ესე იგი გამოდის, რომ ჩვენი ემიგრანტი აჭმევს ევროპელ, თურქ, რუს, რა ვიცი, ყველა ქვეყნის ფერმერებს, ასე ვთქვათ, წარმოებლებს და საქართველოს ისე იქ არის, სადაც იყო. ერთადერთი რა ვითარდება ეს კერძო ბინების შენებლობა. მე რო ვიყავი მოწვეული 2019-ში ფორუმზე, აბრეშუმის დის ფორუმზე ვესწრებოდი მე მაშინ ოცნებამ რო გააკეთა. აი ფორუმი იყო, ბევრი დაახლოებით 1000-ობით კომპანია ჩამოვიდა აბრეშუმის ფორუმზე უცხოეთიდან. მაგრამ პროექტებს რო ნახულობ, იქ არის სასტუმროს შენებლობა, 9 სართულიანი კომპლექსების შენებლობა, ან რაღაცა ობიექტების პრივატიზაცია, ან ისა რა ქვია, რაღაცა განვითარება, მეტი არაფერი.
მაგრამ რეალური პროექტები არ იყო დადებული. არ იყო დადებული პორტის პროექტი, არ იყო მაგალითად რკინიგზის გაუმჯობესების პროექტი, რომელიც ჩვენ არ გაგვაჩნია. არ არის არაფერი ინფრასტრუქტურული პროექტები საერთოდ არ ჩანდა, იმიტომ რომ არა ეს ამერიკელი კორპორაცია არ ჩამოვა მან დრო 3 მილიონი დოლარი დახარჯოს რაღაცა სახლის ასაშენებლად. გამორიცხული ამას არავის არ აინტერესებს, მცირე ბიზნესია. ამერიკაში მაგალითად 5 მილიონ დოლარამდე რაც არის ბიზნესი, მცირე ბიზნესად ითვლება. ხო და მაგაში ფულს არასოდეს არ ჩადებს. და სერიოზულს არაფერს არ არის თავაზობს. ანუ რა, მაგალითად ჩვენ რო ენერგეტიკა არ გვივარგა, ეს ხო ფაქტი არის, რა უნდა შეიცვალოს, რა გეგმები არის. შეიძლება შესწავლილია, შეიძლება გაკეთებულია, ინფორმაცია არ არის, ენერგეტიკის სფეროში არ არის ინფორმაცია, ტრანსპორტის სფეროში არ არის ინფორმაცია, საჰაერო გადაზიდვები არ არსებობს. მარტო გავხდით პროვინცია, ვთქვათ, ამ შემთხვევაში თურქული სახელმწიფოს პროვინცია საით არის ჩვენი აეროპორტი ახლა, რომელშიც პროვინციული აეროპორტი. იმის მაგივრად რომ ადამიანებმა გააკეთონ რეალური გეგმა, როგორ განავითარონ ავიაცია. ავიაციაზე მოდის ახლა საკმაოდ დაახლოებით 20% მაინც გადაზიდვებისა უკვე ისი აიწია, თუ არ ვცდები. აგე აზერბაიჯანში მგონი 300,000-ზე მეტი ტონა შეტანილია ავიაგადაზიდვები და საქართველოში 20,000-ზე მეტი არც არის. აი, წარმოიდგინეთ, რამხელა სხვაობა არის. მეორე პორტები აიღეთ. პორტებზე მე პორტის პროექტზე რომ ვშავდი, ჯერ კიდევ 2006-ში ფოთში რომ დააშენებულიყო. ის პროექტი ფაქტიურად მიგდებული არის, გაყიდეს, გაანეიტრალეს, ასე რომ ვთქვათ. ფოთის პირები დრას გვეტყვით, ვის მფლობელობაში ამწუთას, ვისი ინტერესები არის იქ? გეტყვით, ფოთის პორტი გაყიდული იყო, თუ არ ვცდები, მაერსკზე. მაგრამ მაერსკს საკონტეინერო გადაზიდვების მეტი არაფერი აინტერესებს. მას ეს მისი არის და პორტიც კიდე ახლა ისეთი პორტი არ არის, ფოთის პორტი, რომ იქ სერიოზული ხომალდები ან გემები შევიდნენ. სერიოზული მეხილველობაში მაღალი ტონაჟის. შესაბამისად, მათ ეს არ აინტერესებს იმას, როგორც არ უნდა ახლა იწვალონ, იმაზე მეც ვერ გააკეთებენ, რაც არის. შესაბამისად, მოითხოვს ახალი პორტის აშენება. საზოგადოებას აინტერესებს ძირითადად საზღვაო მიმართულებაზე, ბევრი რამე ახლა ანაკლის სპორტთან დაკავშირებით ადახილი ეგრეთ წოდებული სკანდალია ხაზარაძის. თქვენ როგორ გგონი, პირველ რიგში მაინტერესებს მე პირადად ის ობიექტები, სამხედრო ობიექტები, რომელიც სანამ გაუქმდებოდა საქართველოს საზღვაო ძალები, იყო თქვენ დაქვემდებარებაში, როგორც არის დღესაც არის ეს ობიექტები. ყველაფერი გაყიდულია, მოზიდა, გადაცემულია კერძო კომპანიებს. ეს სააკაშვილის დროს. როგორ გაყიდულია, ხო? კი. და რა ვიცი, თქვენ გედავებიან იმას უცხო ქვეყნის სამხედრო ძალებთან რაღაცა თვითონ სამხედრო ობიექტები გაყიდეს. ადამიანებმა ვინც ეს გააკეთა მაშინ ნაციონალური მოძრაობის აქტიური წევრები იყვნენ, მათ წარადგინეს ინიციატივა. საერთოდ ფოთის რეგიონში, ბათუმში, ერთი სანაპირო თლიანად ეს იყო საბჭოთა კავშირიდან რომ დარჩა, სახელმწიფო სასაზღვრო ან თავდაცვის სამინისტროს უწყების ქვეშ. და მე ეს რომ განვითარდა, კი, რაღაც ობიექტები არ იყო საჭირო, ცედმეტიც იყოს და ესა უნდა განვითარდეს ზღვისპირეთი, პატარა ქვეყანა ვართ, საბჭოთა კავშირი აღარა ვარ, თქვა. მაგრამ საზღვაო ძალების ტერიტორიები და ის სადაც უნდა იყოს, თქვა, ეს ყველაფერი რო აიღეს და გაყიდეს და გადააბარეს სხვას, მთელი მიზანი საზღვაო ძალების გაუქმებისა იყო მეტი არაფერი. ტოტალური მიზანი. ხო, ტოტალური და მაგაზე მიდიოდა მუშაობა დიდი ხანი. და ვიღაცამ რო თქვას, რომ ამერიკელებმა მოითხოვეს, ეს ზღაპრებს შეყვებიან მან. ამერიკელებმა მოითხოვეს, რომ ეს არის ტყუილი. საერთოდ ტყუილი. მაგი არასოდეს ამერიკელებს არ მოუთხოვიათ. არც ნატოს წევრებს მოუთხოვია და პირიქით, რა ნატოს რეკომენდაციები მე მაშინაც მოვიდა ოქროაშვილის დროს, თუ აღარ მახსოვს ვინ იქნებოდა უკვე მინისტრი, მაშინ ახალი არ წამოსული ვიყავი და მეც ასლი მომივიდა და მე ასლი გადაუგზავნე მე 2012-ში და 2013-ში თავდაცვის სამინისტროს. იქ ეწერა ყველაფერი რა როგორ უნდა ყოფილიყო. და არავითარ გაუქმებაზე ლაპარაკი არც იყო საერთოდ. ანაკლის სპორტთან დაკავშირებით რას გვეტყოდით თქვენი პროფესიული ხედვა რა არის ეს მაგალითად
სიზიფეს ქვა დღევანდელი ხელისუფლებისთვის და ხაზარაძის ინტერესები რა იყო დაახლოებით ამაში თქვენი პერსპექტიული ხედვა ამაში რა საქმე გეტყვით საიდან დაიწყო 2013 წელს მე გამოუგზავნე აქედან ამერიკიდან მაშინ პრემიერ-მინისტრ ივანიშვილს ზღვისპირეთის განვითარების ხედვა საქართველოს ფოთის რეგიონს იქ იყო აღწერილი თუ რაპორტები უნდა ყოფილიყო ეს მე არ მოვიფიქრე სპეციალისტებთან ერთად გავაკეთეთ ფოთში ფოთიდან გაკეთებული იყო იქ ანაკლიის პორტიც იყო იქ ფოთის ახალი პორტი ანუ კოლხეთის პროექტი იყო მე რომელზეც მუშაობდი არსებობს ასევე სუფსის პორტის პროექტი წინვალე პროექტი არის ესა და ასევე ბათუმის განვითარების პროექტი ეს ყველაფერი გაწერილი იყო და დასაბუთებული რატომ იყო საჭირო ეს გეუბნებით 2013 წელს და იქ იყო მითითებული რომ ეს კრიზისი ახლოვდებოდა მითითებული იყო გაიზრდებოდა ტვირთბრუნვა აუცილებლად გაიზრდებოდა და ყველაზე სუსტი რგოლი ამ ეხლა ეგრეთ წოდებულ ეხლამდელ როგორც ცნობილია შუადერეფანს რო ეძახიან ეხლა ამაზე ყველაზე სუსტი რგოლი იყო საქართველოს იმიტომ რომ რკინიგზა არ იყო საკმაო დონეზე როგორია ეხლა სენაკიდან თუ არ ვწდები ფოთამდე 40 კმ/სთ-ში მძლივს მოძრაობს მატარებელი აი იმ რო არ გადატრიალდეს ან რამე არ მოვიდეს კოშმარია ეხლა არ ვიცი შეიძლება გააკეთოს რამე შეასწოროს რამე მაგრამ ნუ მეგეუბნებით მაშინ დელფინ გზაში ჩერდება მატარებლები და ისეთი პრობლემები აქვს ისეთ პირველი კლასის მატარებლებს რომ ორსართულიანი კიბეები უნდათ რომ მგზავრები ჩამოიყვანონ ძის ეს ფაქტი ამას მე არ ვიგონებაც ეხლა ნუ აი სწორედ მაშინვე იყო ეს პრობლემა მაგრამ ამას ემატება კიდე საავტომობილო ეხლა ავტობანი შენდება კარგი არის მშვენიერია ძალიან კარგია მაგრამ შენ კომერციული შენ რო გინდა 100 მილიონი ტვირთი გაატარო აბა დათვალე ერთი 100 მილიონი ტონა ტვირთის გატარება წინ და უკან როგორი გზები გინდა და სად უნდა დააყენო ტრაილერები უნდა იდგნენ ესე იგი აი ერთმანეთზე მიბმულები ფოთიდან იმამდე წითელხიდამდე ეგრე გამოდის ხო აი მაგ გზებზე მაგიტომ გზები არის გასაკეთებელი ასევე ანუ ეს კომპლექსური იყო გეგმა საერთოდ სტრატეგიული კომუნიკაციები კი მე ეს აუცილებელი არის გასაკეთებელი ცალკე უნდა გაკეთოს კომერციული ხაზი ეხლა როგორია თქვენ მოძრაობ თქვენ ოჯახთან ერთად მანქანი თქვათ ხარ დასასვენებლად ბათუმში ფოთში ან სოხუმში ან სადღე ის არა და ამ დროს ტრაილერები არიან გაჩერებული და ეს საშინელება არის უბედურება ხდება მაგ დროს ეგ კიდე რისკის ფაქტორი ცალკე ასაწონია აი ეს მაშინ გამოუგზა აი მაშინ დაიწყო ეგ ანაკლიის პროექტის სამხედრო ინტერესი არისო არა არავითარი სამხედრო ის არისო მანდ ეს სუფთა კომერციული არის მანდ როგორც მშრალი ტვირთი ასევე თხევადი ტვირთი ასევე მომავალში შეიძლება ჩადებული უნდა ყოფილიყო ისა გაზის გატარებაც გაზი ეს ირანის პრობლემა დაალაგდება ადრე თუ მალე და ირანს აქვს უზარმაზარის გაზის საბადო ასევე თურქმენეთს და იმათ უნდა გზა რო გაიტანონ ევროპაში ხო და შესაბამისი გზა ერთადერთი გზა ყველაზე უმოკლესი რომელიც კასპიიდან მოდის ეს არის საქართველო და გაზი ვერ გავა საქართველოს ასევე თქვა თხევადი გაზის გარდაქმნა თქვა ამ ტექნოლოგიების შემოტანა სიმოსის ტექნოლოგია ბევრი რაღაცა იყო ნუ რომელსაც შეიძლება იმუშაოს მე ახლა გეუბნებით თქვენ ხმამაღლა ის ტექნოლოგიები რაც შეიძლება შემოტანილი იქნას მაგ მიმართულებას ანაკლია სუფთა სამხედრო კი არა სუფთა სამოქალაქო კომერციული პროექტი იყო რომელსაც არ ესაჭიროებოდა არავითარ შემთხვევაში არც ჩინური და არც ამერიკული ინვესტიცია მაგის შეეძლო გაეკეთა დაეწყო საქართველოს ხელისუფლებას თვითონ იმიტომ რომ საქართველოს ძალიან კარგი მშენებლები ჰყავდა ჰიდროტექნიკური ნაგებობების ძალიან კარგი მშენებლები მეტრომშენი და ბევრი ისე ჩვენი ქართველები არიან ლიდერები მსოფლიოში რადუნა მაგას ამერიკაში არიან ქართველი მეცნიერები რო საფრანგეთში კი შეიძლება ჩამოყვანა თავისუფლად გააკეთე გამოცდილი ინჟინრები ყავს ჩვენ მათი დახმარებით შეიძლებოდა ეს არ ვიცი ახლა მეგობრებებით მაგ პერიოდში მაგრამ მაგის გამოცდილება იყო რომ დაეწყო ფული საიდან ახლა იტყვით თქვენ რა ღირს ეს დაახლოებით 1.2 მილიარდი საქართველოს მოქალაქეებს გაეკეთებინა ღია საზოგადოება, უბრალოდ სისტემა მოსაგვარებელი და თვითონ საქართველოს მოქალაქეებს ჩაედო ფული
აი თქვენ ხართ მან და რა გადაწყვიტეთ აქციის ყიდვა ანაკლიის. ფული უნდა წავიდეს ვიზა მიმართულებით ანაკლიის ინფრასტრუქტურულ პროექტში. ანუ თქვენ აქცია იყიდეთ, რომელსაც მერე დივიდენდები მოაქვთ თქვენთვის. ანუ ეს სისტემა არის ასაწყობი თავიდან ბოლომდე. თემას, რომელსაც თქვენ გულისხმობთ, პირდაპირ გეტყვით რა, რომ თუ მე სხვა თემა ვარ, მაგრამ ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც იმხელა ფული აქვს, რომელიც თქვა აქცია შეიძენდა რა. პირველ რიგში დასვამს იმ შეკითხვას, რამდენად უსაფრთხო გარემოა მე რო ამას ვყიდულობ. რა თქმა უნდა, ეს ამას უნდა შეიარაღებული ძალები, აუცილებლად, შეიარაღებული ძალები არის მაგის გარანტი, უსაფრთხოების სისტემები, საზღვაო ძალები უნდა არსებობდეს. კიდე ერთი კატერი ყავდეს ისა და ერთი ნავი უნდა იყოს სახელმწიფო რატო? იმიტომ რომ ამას თავისი დათვირთვა. იქ არის საკითხები, რომელსაც იქ ვერც ხმამაღლა იტყვი და ვერც ისა, რომელსაც სახელმწიფო თვითონ დააკონტროლებს და არა უცხო სახელმწიფო გიკონტროლებს. ბატონო, სხვათა შორის ამაზე ნიკო ნიკოლაძეს ძალიან კარგი განმარტებები აქვს გაკეთებული წერილები და წაიკითხონ. და მე იმას ნიკო ნიკოლაძეს თავის დროზე ჰქონდა დაპირისპირება აქ ნობელთან და შვებთან, ესე ვთქვათ, მაგნატებთან, მაშინ მილიარდერებთან. რო და ეს ტყუილად კი არ იყო ეს, რაც ტყუილად კი არ იბრძოდა, იმიტომ რომ ეს დამოუკიდებლობის ერთ-ერთი ელემენტია შენ აკონტროლო შენი კომუნიკაციები. რა თქმა უნდა. სამწუხაროდ გლობალურად ვერ შევეხეთ საზღვაო აკვატორიებს. მე ძალიან მაინტერესებდა თქვენთან ეს თემები ამ სრულად გვესაუბრა, მაგრამ ჩვენ კიდე წინ ვიმედოვნებ, რომ ბევრი ეთერი გვექნება და ამ თემაზე ვილაპარაკებთ, მაგრამ მე მინდა დაგისვათ ესეთი შეკითხვა. იმ მდგომარეობაში, როდესაც საქართველოს არ აყავს საზღვაო ძალები, როგორც სახეობა, არმიის სახეობა და შემოიფარგლებიან სანაპირო თავდაცვით. სანაპირო თავდაცვა ხო ეს არ არის როგორც საზღვაო ძალები, მას აქვს სხვა ფუნქცია და სანაპირო დაცვას აქვს აბსოლუტურად სხვა ამოცანა, ხო? ფაქტიურად საერთო საზღვაო კომიტეტის მიხედვით ჩვენ ბევრი იარაღზე გვაქვს შეზღუდვა, რომელიც შეუძლია გამოიყენოს იქ საზღვაო ძალებმა და ის არ შეუძლია კონდეთ თქვა სანაპირო თავდაცვას. როგორც მე ვიცი, ხო, სამხედრო გემის მიდევნების უფლებაც არ აქვს სანაპირო თავდაცვას. ამ ვითარებაში, როდესაც ჩვენ ეს ძალები არ აგვყავს, გულისხმობ საზღვაო ძალებს. არის თუ არა საქართველოს აკვატორია სხვადასხვა რისკების გამტარი ტერიტორია, ანუ შავი ტერიტორია ხო არ არის ჩვენი ტერიტორია? კი, შავი ტერიტორია, იმიტომ რომ ის ვერ კონტროლდება ისე როგორც საჭიროა. ფერთან სამწუხაროდ სანაპირო დაცვა ვიცი რაც არის ძალიან კარგად. მაგიტომაც მათი ამოცანები სულ არ არის ახლოს საზღვაო ძალებთან. საზღვაო ძალების ამოცანაა თავდაცვის საკითხების გადაჭრა, მაგალითად დივერსიული ძალების აღკვეთა. ვიღაცა მოვიდა პორტში დაგიდო გრანატა, ასე ვთქვათ, და აგიფეთქა. რომელი გემი შემოვა მერე შემდეგი 6 თვის განმავლობაში საქართველოში, სანამ სხვა დააწმუნება, რომ მისი გემი არ აფეთქდება მან. ხო? როგორ არის დაცული ჩვენი პორტები? როგორ მაგას პოლიციას თავისი ფუნქცია და ჯარს თავისი ფუნქცია. შესაბამისად, საზღვაო თავდაცვა, წყალქვეშა მდგომარეობა როგორია? ძალიან ბევრი ტექნოლოგიებია განვითარებული. მე ვიღაცა უკვე მუშაობს ჩვენ კონტინენტალურ შელფზე და ამოაქვს გაზი და ჩვენ ეს არ ვიცით. მაგი როგორ უნდა დაადგინოს? ვინ უნდა დაადგინოს? ბევრი რაღაც საკითხები არის. მაგალითად, იგივე საერთაშორისო სწავლებებში ჩართვა. შენ წარმოგიდგენია ახლა თქვა პოლიციელი მნიშვნელობა არ აქვს ეს. კი ვაკნინებ არ არის უბრალოდ ამბობ რომ პოლიციას თავისი ფუნქცია აქვს. ჯარის მაგალითად ერთობლივ წვრთნებში, ერთობლივ ოპერაციებში მონაწილეობა. როგორ უნდა მიიღოს? რა სტატუსით უნდა მიიღოს? რა იურიდიული სტატუსი უნდა მიიღოს? ვთქვათ, იგივე ნატოსთან ერთად სწავლებების დროს. კიდე მეზობელ ქვეყნებთან სწავლების დროს. ვთქვათ, რუსეთს ჩაეხუტა ქართული ოცნება, ვთქვათ, რუსეთთან რა იმით უნდა რომელი იმით უნდა დაუკავშირდეს, ასე ვთქვათ. ანუ სანაპირო დაცვა ეს არის ნახევრად პოლიციური სამსახური. მის ამოცანებში არ არის შეიარაღებული ძალების ფუნქციები მიიღოს თავის თავზე. მაგის მეპური უნდა აწყოს. ხო და მიგეთ. ახლა იგივეა, რომ ვთქვათ, რომელი არის ახლა ვთქვათ, აირზე ნახო, ვთქვათ, ჩვენთან ავიაცია, ვთქვათ. და იმანაიროს ახაერო თავდაცვის ახლა ფუნქცია თავის თავზე. ხო? პოლიციური სახელმწიფო არის და მეტი არ ჭირდებათ. თქვენი პროგნოზი თუ შეიძლება
თამამად კი მომდის რომ გკითხოთ, მაგრამ რადგან ჩვენ აქ მეგობრულად ვლაპარაკობთ და საზოგადოების ფართო მასები გვიყურებს და გვიყურებს კიდევ უამრავჯერ. თქვენი პოლიტიკური პროგნოზი აი ესეთ კრიზისში რომ ვიმყოფებით დღეს, ჩვენ არ ვიმყოფებით მაინდამაინც სახარბიელო სიტუაციაში ერი. იმიტომ რომ ჩვენ რადიკალურად დავშორდით აბსოლუტურად ცივილური სამყაროს. გასაგებია რომ გქონდეს შენი ღირებულებები, თავმოყარეობები, შენი სახელმწიფოს პოლიტიკას ატარებდე, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, პოლიტიკას წარმოშობენ ადამიანები, რომლებსაც ერთი ხი არ აქვს დარგული ეზოში. ხო, ასეთი თოჯინების ხელში იმყოფება დღეს საქართველო. თქვენ როგორც თქვით, ნაბიჯვრები, მე ორმაგად გეთანხმებით. ჩვენი პროგნოზი, ჩვენი ქვეყნის და საზოგადოების პროგნოზი ასეთ მძიმე გლობალურ სიტუაციაში რა შეიძლება იყოს უახლოეს წლებში? ჩვენი ერთადერთი გადარჩენის გზა არის ბატონო დავით, ერთობა მნიშვნელობა არ აქვს, ახლა კი არ გვიყვარს ჩვენ პოლიტიკური თქვათ სხვადასხვა პარტიები, სხვადასხვა ისენი, მაგრამ უნდა გაუსწოროთ თვალი. თქვენ რო შედიხართ თქვათ თქვენს საკუჭნაოში, იქ შეიძლება ჩაკუჩიც იდოს და იქ შეიძლება დანარჩანგალიც იდოს და იქ შეიძლება სხვა რამე საინტერესო უფრო საინტერესო იყოს თქვენთვის. მაგრამ იგი მას არ ნიშნავს, რომ ის თქვენ არ გეკუთვნის, ის თქვენი არის და თქვენ იყენებთ იმას მაშინ, როცა დაგჭირდება. ეს პოლიტიკური პარტიები, ახლა რომლებიც არიან ერთმანეთზე გადამტერებულები და ერთმანეთს ლანძღავენ, ერთმანეთს მოღალატეებს ეძახიან, ან ისე, ასე ვთქვათ. სამწუხაროდ ეს ჩვენი რეალობა არის. მაგრამ უნდა ცოტა მაღლა უნდა დავდგეთ და პოლიტიკური კულტურა ცოტა უნდა ავიღოთ. აუცილებელი არ არის, ჩვენ არგუმენტებით უნდა დაუპირისპირდეთ ერთმანეთს და არა ლანძღვაგინებით. როგორც არ უნდა მიუღებლები იყვნენ. ჩვენ არგუმენტებით, ანუ მე ყოველთვის დავსვამდი კითხვას, ისევე როგორც ნებისმიერმა საქართველოს მოქალაქემ. თქვენ რომ მოხვალთ სათავეში, პირადად ჩემთვის რა შეიძლება? პირადად ჩემთვის ვთქვათ, როგორც ემიგრანტს. პირადად თქვენთვის მაგალითად როგორც ვთქვათ, ფერმერს. როგორც უბრალო ადამიანს, რომელსაც მუშაობა არ აქვს, არაფერი არ აქვს და არანაირი პერსპექტივის იმედი არ აქვს. აი პირადად თქვენთვის რა შეიძლება? რას თავაზო? თუ ის დაიწყებს ლუყუნს, ესე იგი, უნდა კარგად დაუხსნათ, ის თავის ადგილზე არ მიდის. ის მისი ადგილი არ არის, რაც უჯობია, რომ თქვათ, ყანაში იქნებ უფრო კარგად მოუაროს რაღაცას ლობიოს, თქვათ, არა? ვიდრე მაში იდგეს და იმ პარლამენტში რაღაც კანონები წეროს, ხო? ანუ უნდა ვისწავლოთ, მოვთხოვოთ კონკრეტული პასუხი. აი რომ მოდიხარ, შენ რას მიკეთე? იქ რომ მიხარ. რას აკეთებ? როგორ? ჩემი შვილი მშიერია, ჩემ შვილს სჭირდება წიგნები, სწავლა, ელემენტარული ჩაცმა, ეს ვერ მომიგვარებია. როგორ გამოვიდეთ მე კრიზისიდან? რომ არ ვიფიქრო ქვეყნიდან წასვლას. აი ეს კითხვები უნდა დაუსვათ პირდაპირ. და რო იტყვიან, რომ ნატოში შევალ და ისინი მოგცემენ ფულს, ფული საქართველოში საკმარისზე მეტია. გამიგეთ, საკმარისზე მეტი დავანდავით. უზარმაზარი საშუალებებია, საქართველოს მდიდარი ქვეყანაა. და ეს სიმდიდრეები 3 მილიონ ადამიანს არა თავისუფლად ეყოფა და კიდევ ერთი 16 მილიონსაც გამოყვებას. უბრალოდ როცა ესე წარმოიდგინეთ თქვენ ბატონო დავით, რომ ეხლა თქვათ იჯდეთ ეხლა აი თქვენ სამზარეულოში მაცივარი საუთელი ეს უჯრები გატენილი გაქვთ საჭმლით და თქვენ შიმშილით ხდებოდეთ. რას მიუთითებს იმას? ხო, ესე იგი რაღაცა ან თქვენ ვერ ხედავთ, ან რაღაცა დაავადება გჭირთ, ან რაღაცა არის ისეთი, რომ თქვენ ვერ მისულხართ იქამდე, ვერ გამოგიღიათ კარადა ან მაცივარი, ვერ გამოგიღიათ საჭმელი, ვერ გაგიწყელებიათ, ან ვერ მოგიმზადებიათ. ანუ თქვენშია პრობლემა და არა იმაში, რომ თქვენ არა გაქვთ რამე. იმიტომ თქვენ ვერ ხედავთ ამას. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნარო მთავრობები გვყავს. განაისა რომ ეს ცუდი არავინ არ არის, მე ახლა ცუდს არავისი არ არის. ყველა ცდილობს რაღაცა გააკეთოს, ხათმადაა. თავისი ჩვენთვის შეიძლება ის 0.1%-ია 100-დან, მაგრამ იმისთვის ეს 100%-ია. გამიგე და მაგიტომ ის უნდა გავწიოთ გვერდზე და მოვიყვანოთ ვის ცოტა მეც გააკეთებს. და როგორ კაი გუჩა, როგორ წარმოგიდგენია ახლა შენ საქართველოში პოლიტიკური სამყაროს გაჯანსაღება, როდესაც წლებია უკვე არავის არ უშვებენ არჩევნებში,
არავის არ უშვებენ თუ თვითონ არ არიან კოლაბორაციაში. ჩვენ მოდი სიმართლე ვთქვათ, გასაგებია ეს თქვენი სურვილები, თქვენი ოპტიმიზმიც მე მივესალმები ამ ყველაფერს, მაგრამ თქვენ ხო კარგად იცით, აი თქვენ რომ მოინდომოთ პოლიტიკაში შესვლა, მე რომ მოვიდომო პოლიტიკაში შესვლა, აღმოჩნდება ხო ის საოცრება, ისეთი მიზეზი ამისთვის, რომ ჩვენ იქ მონაწილეობას ვერ მივიღებთ. ძალიან მარტივი მიზეზის გამო ჩვენ კოლაბორაციაში არ ვიმყოფებით ისეთ ძალასთან, რომელიც გეგმავს საქართველოში ფსევდოდემოკრატიას. და მაგას აქვია კუსტარული მართვა. კუსტარული, კი ბატონო, გეთანხმებით. მე ყოველთვის მინდა ვთქვა და ახლაც მინდა განვაცხადო, ჩემი ეტერიდან არასდროს არ მქონია მე პირადად პოლიტიკური ამბიციები, ყოველთვის ვიდექი საზოგადოებრივი უწყებები და საზოგადოებრივი პლატფორმიდან და კი გასაგებია. ხო არის ადამიანები, აი თქვენსავით გამოცდილი, რომელმაც გაიარა ეს პროცესები, ნახა და ვთქვათ, შეეძლო, ვთქვათ, გარკვეული კონსოლიდაცია მოეხდინა სამხედრო საზოგადოების, პროფესიონალი საზოგადოების, შექმნილი იყო კონკურენტურნარიანი გარემო, რომ საზოგადოებას გაეკეთებია განსხვავება შავსა და თეთრ შორის. და არა მარტო თქვენზე მაქვს ლაპარაკი, ბევრი შეიძლება თქვენზე ძლიერიცაა, ბევრი შეიძლება თქვენზე ზუსტიცაა. აი ეს აუზი თუ არ შეიქმნა პოლიტიკური არჩევის საზოგადოების წინაშე თუ არ წარდგა თვითონ პოლიტიკური სამყარო, ხო? სულ ერთი და იგივე შევარდნაძის ნაშვილებები, სააკაშვილის ნაშვილებები, ბრძოლა მათ შორის მუტანტებთან, ჰიბრიდები, წარმონაქმნები, სუდად დამყნილი და გაზრდილი ნაყოფები და ბოლოს და ბოლოს იცი რას მახსენებს ყველაფერი, კაცო, ფირდოუს აქვს ესეთი ნაწარმოები შაჰნამე. და ეს შაჰნამე თუ არ ვცდები იწყება ესეთი იმითი, რომ არათუ კი ხემწარი არის თავისი ძირით, თუ გინდა ედემის ბაღში დარგო გასციო ჭირი, თუნდ უკვდავების წყაროთ ირწყო ოფლი აქციო, მაინც ვერ შეძლებ კეთილერგად გადააქციო. ისინი ასეთი არიან ბუნებით. რაც არ უნდა მორალი უკითხო, რაც არ უნდა შექმნა, გადაახალისო, შეუცვალო ფერი გადაღებო, არ იცვლება. და უკეთესიც არ შედის იმ სამყაროში, ვის ირჩევ? მოქალაქე დაბნეულია, მას არ აქვს არანაირი საშუალება იმისი გააკეთოს არჩევანი კარგსა და ცუდს შორის. მას არც იმის არჩევანი არ აქვს გააკეთოს არჩევანი ცუდსა და უფრო ვარის შორის. გეთანხმებით ბატონო დავით, ერთი მომენტი ეს არის, რომ ჩვენ სახელმწიფო თავის 30 წელი სახელმწიფო შენებლობაში ეს არის როგორც ჩვენთვის ახლა 0.3 წამი, ასე ვთქვათ, რა, ნაწილი. მაგიტომაც ეს პროცესი ვადაში გაიწელება, ეს რამოდენიმე თაობა უნდა. სამწუხაროდ ჩვენ დავკარგეთ დრო, იმიტომ რომ ჩვენ ჩემამდე ცხონებული პრეზიდენტი გამსახურდია ძალიდან. ეს იყო ყველაზე დიდი შეცდომა, რომელიც მოხდა საერთოდ საქართველოს ისტორიაში. ამან დაგყო და დაგშალა. და იყო წავიდა ინტელექტის ვიღაცას რამე თუ მოეკითხებოდა, ყველა საზღვარგარეთ წავიდა. უამრავი ადამიანი. ზოგი ამერიკაში, ზოგი რუსეთში, ზოგი ევროპაში, ზოგი ისრაელში, ზოგი სადღაც შორეულ აღმოსავლეთში და ჩვენ ეს პოტენციალი ჯერ კიდევ შენარჩუნებული გვაქვს. ვინაიდან ჯერ კიდევ ცოცხლები ვართ, ხო? თქვენ ხართ, მეც, კიდევ ბევრი ადამიანი უამრავი, რომელსაც სკივა ეს გული და გვინდა ჩვენ დავბრუნდეთ, რაც ყველას არ უნდა მილიარდების კეთება და მილიონების კეთება, რომ უნდა ჩვეულებრივ სახში დაბრუნდეს თავის ეზოს კარმიდამოს მიხედოს, თავის შვილებს მიხედოს და ელემენტარულზეა ლაპარაკი, აქ არა ლაპარაკი, ხო, რაღაცა სასწაულებრივი შემოსავლები რო ხონდეს გინდა თუ არა ეს. ასეთები თითოეულები არიან ასეთები. შესაბამისად ჩვენ უნდა გავითავოსოთ ერთი რამე. დამოუკიდებელ სახელმწიფოს შეიძლება დაცვა. და ასევე დამოუკიდებელ სახელმწიფოს მოქალაქეს ესაჭიროება ვცოთ და პასუხისმგებლობის აღება შესაკუთარ ქვეყანაზე. საკუთარი კუთხიდან გამომდინარე, საკუთარი თავიდან გამომდინარე. ანუ რას ნიშნავს? მომწონს თუ არ მომწონს, შენ უნდა მიიღო მონაწილეობა არჩევნებში, შენ უნდა მიიღო დააკვირდე ვინ ეხსაზღვრებს მას. მოგამი, ყველა ვალდებულება უნდა იყოს. ამავდროულად უნდა გაკეთდეს ადგილობრივი თვითმმართველობითი არჩევნები. ადამიანი თვითონ უნდა მართავდეს თავის სოფელში, თავის გარმიდამოს, თავის საკრებულოში, თავის საკითხებს თვითონ უნდა წყვეტიდეს, ხო? როგორ შეიძლება თქვა, აიღო ნებისმიერი სოფელი ელემენტარული კანალიზაცია არ არის გაყვანილი, ხო? და ეს პრემიერ-მინისტრმა უნდა გადაწყვეტოს, რომელიღაც თქვა იგივე ჭორვილაში გაიყვანოს კანალიზაცია.
რა პრემიერ-მინისტრის საქმეა კანალიზაცია და წყალი გავა იქა თუ არა, ხო? აი არ არის. იმიტომ რომ ყველა თვითმმართველობა რას ნიშნავს? რომ ადამიანები ჩართულები არიან ქვეყნის აშენებაში. ზოგი სოფლის დონეზე, ზოგი ქალაქის დონეზე, ზოგი ქვეყნის დონეზე, ხო, თიანობაში. ბოდიშ გიხდით, ზუსტად გამსახურდიას ჰქონდა ფრანგული მეთოდი პრეფექტურული სისტემის, სადაც თვითმმართველობა დისტანცირებული ცენტრალური ხელისუფლებიდან თავად მერე ხა როგორც თავად ესე არის, კი. ეგრეა, აი ესე უნდა იყოს, იმიტომ ყველა ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ ის იმის სახში და იმის გვერდით თუ მას წყალი არ აქვს, თუ მას შუქი არ მიდის დროულად, თუ რაღაცა არ არის და ნაგავი არ გადის დროულად და რაღაცა პრობლემები არის, ეს იქვე ირჩევს, თვითონ ხედავს ამას, ვინ რას აკეთებს და მოსთხოვს პასუხს, ხო? ამ შემთხვევაში პასუხი ვის უნდა მოსთხოვოს? მზის ის ვერ წვეტავს, ეხლა მე ჩავედი ამ წინაზე ჩემი სოფელი სადაც არის, სადაც გაპარტახებულია ფაქტიურად. რატომ? იმიტომ რომ ვერ წვეტავენ ადგილზე რა უნდა გააკეთო. არადა დიდარი სოფელია. უნდარიულობთ, მალე იქ ჩინელებს ჩამოასახლებენ და აივსება ყველაფერი. აი ეგეც მინდა, მაგიტომაც ეს რატო უნდა, აი ეს მთელი სისტემაა დასალაგებელი, ანუ ადამიანმა უნდა მიიღოს მონაწილეობა თავის ქვეყნის აღშენებლობის პროცესში. ნიშნულობა არ აქვს ის სად არის, სოფელში ცხოვრობს თუ ქალაქად ცხოვრობს თუ გინდა საზღვარგარეთ ცხოვრობს. მეგერთ კიდე ამასთან ერთად უნდა დაემატოს ვალდებულება საქართველოს მოქალაქეს, რომ იყოს რომ ვალდებულება, მე ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ ყველა საქართველოს სრულწლოვანი, ვისაც აქვს მისმიცემის უფლება, მან უნდა გაიგოს, ვთქვათ, წელიწადში თქვათ ეს სიტყვაზე ვამბობ 5 ლარი ან 2 ლარი ან 1 ლარი საკუთარი რომელ პარტიასაც, რომელ იდეოლოგიასაც ის ირჩევს. და ასე დასორტირდება მე ყველა მიიღოს მონაწილეობა. როდესაც თქვენ ხართ თქვათ ლიბერალი თუ კონსერვატორია რა, კონსერვატიზმის მიმდევარი თუ რა ვიცი რა, ახალი ეროვნული რაღაცა თქვათ არა, თქვენ აირჩევთ და მე მინდა ამაში, აი მე ვხდები, მე ვარ ამ პარტიის მხარდამჭერი ოფიციალურად და ამას ვადასტურებ ჩემი ფული. ვალდებულება უნდა იყოს. ის ემიგრაციაშია თუ საქართველოში მნიშვნელობა არა. ანუ ეს ფული რო შევა პარტიებში, აი მე პარტიების გახდება დამოუკიდებლები და როდესაც ეხლა პარტიებს აფინანსებს ვინ? სახელმწიფო. და სახელმწიფო როგორ უნდა აფინანსებდეს თქვათ პარტიებს? რატომ უნდა აფინანსებდეს? აი თქვენი ფული რატომ უნდა მიდიოდეს იმ კაცს, ვისაც არ ეკუთვნის და ჭირივით გეჯავება, თქვათ, თქვენ. აი მაგალითად თქვენი ფული მიდის ნაციონალურ მოძრაობას აფინანსებს, რომელიც თქვენ არ გიყვართ სიტყვაზე, ხო? ან კიდე პირიქით მიდის ოცნების პარტიას და საფინანსებლად, რომელიც თქვენ არ გიყვართ, სიტყვაზე. მაგრამ თქვენ ხო ეს თქვენ და გადაწყვეტ, მაგას აქვია კუსტარული დემოკრატია. როდესაც სახელმწიფო უწესებს და ფულს უხდის პოლიტიკურ პარტიებს რაღაც საკითხებში, რა ვიცი, ვინაიდან გაიმარჯვეს, მithom პარლამენტში შევიდნენ და აფინანსებს. და თუ ჭკვიანად არ მოიქცევიან, დაფინანსებასაც შეუწყვეტავენ, ხო? ასე რომ მიყვეთ მაშინ 200 ფაქტით სახეზეა რა მათი ლუსტრირებული პოლიტიკის 200 ლარი აქვს პენსიონერს და 10000 ლარი აქვს პარლამენტას და სახეზეა ნათქვამია ამითი ყველაფერი რა, მაგრამ იცით რა არის? სანამდე ჩვენ დასკვნით სიტყვას ვითხოვდეთ, მე მინდა მოუწოდო ჩემს მაყურებლებს გამომწერებს, რომ აუცილებლად გამოიწერონ ჩემი ვიდეო არხი და ჩვენ პარალელურად გვექნება ესეთი საუბრები აქ და არა მარტო ესეთი საუბრები. ჩემი თხოვნა იქნება ეს, იმიტომ რომ დღეს საქართველოს ნებისმიერ ტელევიზიაში მისვლა და საუბარი ეს არის გარკვეული პრობლემა, იმიტომ რომ ტელევიზიები გადაქცეულია პოლიტიკური პარტიის ტრიბუნებად და ძალიან რთულია იქიდან მართალი სიტყვა გაიგონო. სანამდე ჩვენ დავასრულებდით საუბარს ბატონო გოჩა, მე მაინც მინდა მოვისმინო თქვენგან უახლოესი პოლიტიკური პროგნოზია, წინ არჩევნებია ძალიან მძიმე რა. თქვენ თქვით გაერთიანება, ურთიერთთანხმობა. ასე მარტივად ეს ყველაფერი არ იქნება. თქვენ ძალიან კარგად გესმით ეს როგორც საქართველოს მოქალაქეს, მაგენი რა ფურცელზე რას გააკეთებენ ეს ერთი საქმეა, მაგრამ რეალურად ხო სიტუაცია სხვა არის. გეთანხმებით ბატონო, მე რო თქვი გაერთიანება, იმას არ ნიშნავს, რომ ერთი ბლოკი შეიქმნას ან რაღაც. მე მოხდულობაში მაქვს საქართველოს კეთილდღეობის გარშემო გაერთიანება. რაღაცა ზღვარი უნდა დაწესდეს და იმ ზღვარს არავინ არ უნდა გადავიდეს, ხო გამიგეთ. ანუ მე
მაგრამ უნდა შეთანხმდნენ ასევე თქვა საარჩევნო საკითხებში, უნდა დარწმუნდნენ, რომ საარჩევნო სისტემა ჩვენთან არის გამჭვირვალე მაქსიმალურად და არ მოიტყუებიან, რა ვიცი, ახლა მე უბრალოდ ახლა გეტყვით, აი უბრალოდ ამაში და იმის იქით, რომ ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. თორე იქით მიდის საქმე, ბატონო დავით, რომ ომია ჩვენს გარშემო და ეს ომი პროგნოზირებული იყო 2005 წელს. ეს ვიცოდით ეს ყველაფერი. მე ამაზე წერდი კიდევაც, რომ რეგიონში იძაბებოდა სიტუაცია და მოხდებოდა ომი აუცილებლად. ეს გარდაუვალი იყო. ეხლა ხალხმა შეიძლება თქვას, რომ აბა თქვენ საიდან იცოდეთ. ეხლა თქვენ რომ შეხვდათ მაგალითად სამზარეულოში და რო შეხედავთ თქვენი მეუღლე რაღაცა სამზადებს, თქვენ მიხვდებით ის სამზადებს სუპს თუ ის სამზადებს ხინკალს. ხო, ელემენტარულად ხედავთ რა ინგრედიენტებს ხმარობს, ხო? თავის რასაც ამზადებს. შესაბამისად, ყველა სამხედრო პროფესიონალი, ვინც აკვირდება რა ხდება რეგიონში და როგორ მოძრაობს იარაღი და ან როგორ მოძრაობს რა მიმართულებით მიდის ეს ყველაფერი, ის ხედავს, რომ ის რაღაც დონემდე რომ შეივსება, მე ის აუცილებლად გავარდება, ტყვია გავარდება აუცილებლად. და იმ გავარდნილ ტყვიას მოჰყვება, დაიღურება სისხლი და იმ დაიღურებულ სისხლს მოჰყვება უკვე ომი და დავიდარა. ეს პროგნოზირებული იყო. თორე ეხლა ბევრი იტყვის, აი ახლა მაგალითად ოცნების ხალხი იტყვია, რომ აი ჩვენმა პარტიამ და ბევრს ჯერა, ახლა წარმოიდგინეთ ბევრს ჯერა, რომ ომი თავიდან აიცილა. ანუ ამერიკის ელჩი თურმე აძალებდა მეორე ფრონტის გახსნას და კიდევ ის რა ქვია იმას, სოფლიო ომის პარტია და ასე შემდეგ და მათ ყველაფერი გააკეთეს, რომ ეს აღეკვეთა და ამასთვის ჩინმედლები ეკუთვნით. ახლა მოდი კითხვა დაუსვი პარალელურად. ახლა ისრაელის ხალხს და ისრაელის პრემიერ-მინისტრმა შეეკითხა ომი გინდაო? ხო, რიტორიკული შეკითხვაა გეთანხმებით. თუ მოინდომა ვიღაცამ ომი საქართველოში, ისინი გააჩაღებენ ის ვერც გაიგებენ რა მოხდება საერთოდ. და დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს შეერაღებული ძალები უსაფრთხოების სისტემა როგორც არის, ისეთი მდგომარეობაა, ბატონ დავით, რომ მთელი საქართველოში რო არ უდარიო სიტუაცია და თავდაპირად დააყენო ყველაფერი, არა? ძაღლი პატრონს რო ვერ იცნობს. სულ უნდა 3 თვე თავიდან ბოლომდე. 0-დან 3 თვე. მეტი არა. და შესაბამისად ჩვენ ძალიან მოწყვლად მდგომარეობაში. მაგდროს დიდი სიფრთხილე გვმართებს თუ რას ვიტყვით, მომხედველობაში მაქვს უკვე მოუწოდებ იმ ადამიანებს, რომლებიც აიგრძვიან ვთქვათ არჩევნებში. რას ამბობენ, როგორ იქცევიან, როგორ ისა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ საქართველოს ბედი წდება მართლა. რატო როგორ დამთავრდება უკრაინის ომი, ეს ჩვენ პირდაპირ გავლენა ექნება საქართველოსზე. და საქართველოს ერთადერთი მეკავშირე რეალობაში, ერთადერთი მეკავშირე, რომელსაც საქართველოს უჭერდა მხარს რეალობაში, იყო ამერიკა. ვინდა მოგწონს, არ მოგწონს, სხვადასხვა აზრებია, მაგრამ ეს არის ფაქტი. მეორეა საკითხი, რომ ამერიკამ არ განახორციელა ინვესტიციები. მაგრამ არავინ არ დაუსვია კითხვა, რატო არ განახორციელა ინვესტიციები. რატო? იმიტომ რომ აქაური სისტემა ამერიკის მთავრობა არასოდეს არ გააკეთეს არამედ ინვესტიციას არსად. იმიტომ რომ ეს მათთან არ შედის. ეს ჩვენ ვერ ვიმუშავეთ ამერიკულ კორპორაციებთან და ბიზნესებთან, რომ საქართველოში ჩაედოთ ფული. ვერ ვიმუშავეთ, იმიტომ რომ არ ვიცოდით ეს. მართლა არ ვიცოდით. არც მე ვიცოდი, არც მე მეცოდინებოდა, აქ რო არ მეცხოვრა. მაგრამ ზოგიერთმა ხო იცოდა და სახელმწიფოში თუ პროფესიონალები არ მართავენ, მაგით ეგეც ერთ-ერთი შედეგია იმისა, რომ არავინ არ იცოდა, როგორ ემუშავათ ამერიკულ საფინანსო სისტემასთან. თორე საქართველოს იმ ისრაელზე ნაკლები დახმარება არ მიუღია ერთ სულ მოსახლეს ამერიკიდან და დასავლეთიდან საერთოდ. მაშინ სად წავიდა ეს დახმარებები? მოდი ახლა კითხავ გუჩა. სად წავიდა ეს? წავიდა იმაში არამიზნობრივად ერთი. პირველი არამიზნობრივად რამხელობაში მაგ ახლა გეტყვით, სად წავიდა. თქვენ თქვათ აღჭურვა ხომიერად. ფული დაიხარჯა აღჭურვაში, თქვენ გაზდაში, თქვენს იმაში რა ქვია, მომზადებაში, აკადემიაში ფული დაიხარჯა, ხო? თქვენ ერთი ოფიცრის მომზადებას რამდენი 1000 ლარი მოუნდა. ბევრი ძალიან. ხო და ეს ფული საიდან მოდიოდა? ეხლა მითხარით, თქვენ სად ახართ? ეხლა მაგივრად რომ ემსახუროთ საქართველოს და ის ფული ამოღებული იყოს ასე ბიზნეს სცენაზე რო ვთქვათ რა, რომ საქართველოს მოიღოს ყველა ჩადებული ინვესტიცია, თქვენ გამოგდებული ხართ. სამაგიერო 80%.
80% შემადგენელზე და აყვავებულია ქვეყანა, ახლა რა ვიცი. 80% ადამიანები გაძევებულია ყველა უწყობებიდან. ასეთი დონე. რატო? იმან ისწავლა, ესე იგი იმან დაისვენა, კარგია, წავიდეს ახლა იქა, ახლა ჩვენ ანუ ვერ მიხვდა ადამიანი, რომ ფული რო დაიხარჯა შენს მომზადებაში, ეს ფული ვინ გადაიხარა? და მე იმას რატო უნდა მოსთხოვო? პასუხი, შენ თუ არასწორად გამოიყენე ის, რაც მიიღე. აი ეგ არის, იგივე მოხდა ყველა სფეროში, ბატონო დავით. აი ეგ კიდევ მეცაც გეტყვით, ახლა ბევრმა არ იცის, უკრაინაში უყურებენ ომს, ხო, პირდაპირ ეთერში. ხო, ბევრი პირდაპირ ეთერშია ეგ ომი, ხო? რეალურ დროში ქვედანაყოფების მართვა მიმდინარეობს. ეგ პროექტი ჩვენ გაკეთებული ქონდა, შემუშავებული 98 წელს. ეგ გაკეთებული იყო საქართველოში და ეგ უკვე კეთდებოდა. 2003 წლამდე ფაქტიურად შექმნილი იყო. ეს დაიწყო ჯერ სასაზღვრო სისტემაში. ქვედანაყოფების მართვა პირდაპირი იმით და მან ეს ნაცების ჭკვიანები რომ მოვიდნენ თავის ხელმძღვანელად ერთად და ვერ გაიგეს ეს აი მათ ტელევიზორები და სკაიპის დონეზე ხმარობდნენ მარტო. არ იცოდნენ რა იყო ეგ. ვერც მიიყვანეს ბოლომდე. გამიგეთ? ეს არის პრობლემა რომ ჩვენმა სახელმწიფომ ვერ გაიგო რისთვის და ისა ვერ წაიკითხა, იმიტომ რომ იმას რომ წაიკითხო, ის ხომ უნდა წაიკითხო, უნდა იცოდე რას კითხულობ. ეხლა მე როგორც თქვათ არა ვარ ფიზიკოსი, ბირთვული ფიზიკოსი, ეხლა რაღაცა ფორმულები რომ მომიტანო, მე ვერაფერს ვერ გეტყვით, ხო, ეხლა რა ვიცი, არის იქ რაღაც ფორმულა მნიშვნელოვანი, მაგრამ რას მაძლევს მე ვერ გავიგე, ხო? იგივე იყო მათთვის ეს, იმის მაგივრად სპეციალისტები დაესვათ იქ, მოიყვანეს ადამიანები, რომელიც გადაწყვეტილებას არ იღებდნენ. იგივე მოხდა ეს უნდა გაკეთებულიყო პეტაპობრივად თავდაცვის დონეზეც. ანუ რეალურ დროში აი მაგალითად ადამიანი მორიგე ზის, თქვა სადღაცა ოპერატიული მორიგე. თელპერიმეთ საკვირდება რა ხდება მის მორიგეობის დროს, მის ზონაში, რეალურ დროში. მაგალითად თბილისიდან შესაძლებელი იყო კატერის რადარი რა ხდება, თქვენ დაინახოთ თქვენს ეკრანზე. ეს ჩადებული იყო ეს ყველაფერი. და ჩვენმა შეწყვიტ ეს 2003 წელს ჭკვიანები არიან ძალიან და მე მეტი რა უნდა მოეკითხო, მე თურქებიც გამოყარეს იქიდან საქართველოსდან თურქებმა რა უნდა გვასწავლონა. ხო, წავიდნენ, გადავიდნენ აზერბაიჯანში. მეორე მაგალითად მართვისა და კონტროლის სისტემა. ან ინფორმაციის შეგროვების სისტემა, რომელიც გაგებაი გართმაში არ არიან, ახლა რასაც ვამბობ, ეს ბევრს ჩინური გონია. ეს ყველაფერი გეგმებოდა და იდებოდა. თქვენ სურათს გამოგიგზავნით თუ გინდა, ვინც აკეთებდა მაგას. ბრიტანელები გვეხმარებოდნენ მაგ საკითხში. და ბევრი ადამიანები მეცაც გეტყვით ბერძნები გვიშენებდნენ სამ კორვეტი არა, მაგრამ კორვეტის ხელა ცურავ საშუალება საზღვაო ძალებისთვის უფასო. უარი თქვეს. 2004 წელს უარი თქვა, 2005 წელს უარი თქვა მაგაზე. მიზეზი ფული ვერ გაკეთდებოდა მაგაშივას. ორჩა, იმიტომ რომ უფასოდ მოდიოდა საჩუქრა. ერთადერთი რა უნდა ყოფილიყო, იარაღი უნდა გვეთქვა რა იარაღი უნდა დამდგარიყო ზე და ამ იარაღში ფული გადაგვეხადა, რომელიც კაპიკები იყო იმასთან შედარებით, რაც უნდა აშენებულიყო. მაგრამ ეს არავის არ აინტერესებდა. მოღალატეები არ უნდა დავარ, მოღალატეს აქ რაღაც მიზანი უნდა დავართ. თქვა. მაგრამ ესენი იყვნენ სუფთა იდიოტები. მოღალატეები არა, სუფთა იდიოტები არიან, ჩამოყალიბებულები. ნეანდერტალცი როიწია, ხო იცი როგორ არის? აბორიგენები, ავიცი, რაც გინდა ის დაარქვი. არიციან, რას ემსახურებიან. არიციან das როგორ შეიძლება შენ მეტაურად ყავდეს ადამიანმა, რომელმაც არ იცის ოცეულის დამლაგება, როგორ უნდა იყოს მათ თავდასხმაში. როგორ შეიძლება ესეთი ადამიანი ყავდეს შენ გენერალის თანამდებობაზე და გენერალის პაგონები ერთხავს. არა, ეგ ძალიან მძიმე სიტუაცია ეს ტკივნეულ. ნებისმიერი ეს ადამიანი და აქედან იწყება შენ ოფიცერი, აი თქვენ გადიხართ მინდორზე, თქვა ველზე, ბრძოლის ველზე და თქვენ იცით რომ თქვენი მეთაური არის ჩაინიკი. ან შტაბის უფროსი არის უწოდინარი, გამოუცდელი. იმის დაგეგმილზე თქვენ გახვალთ საბრძოლველად? სამწუხაროდ რომ მაგნაირი ხალხის დაგეგმილზე 2008 წელს ღმერთის ნებით გადავრჩით, თორე ჩვენ ბატონო ბოჩა ომის დროს პირადი იარაღის ტარების უფლებაც კი წაგვართვა ჩვენმა მეთაურმა ცნობისთვის და ქუჩაში გადავიდით რომ თავი დაგვესვა. ეგ იყო ბატონო, სამწუხარო ეს მარტო ახლა მე ვთქვი სამხედრო, რომელიც ჩვენთან ახლოს არის, ჩვენ
ვიგებთ სწრაფად, მაგრამ იგივე შეიძლება თქვა, ეხლა წარმოიდგინე, ეხლა ბოინგის მიდვიფრინავთ ეხლა პარიზიდან თბილისში და მენახირე ზის იმაში, რა ქვია, კაპიტნის ადგილზე. თქვენ ჩაჯდებით იმ თვითფრინავში? მეორე შემაგებებელ სიმართლეს გეტყვით, შეიძლება მე არ ჩავჯდე, მაგრამ მაშინ რას იზამთ თუ ბედის ირონია მოგახვედრათ ასეთ ბორდზე რა. აი რეალობა რა. არც ერთი მათგანი, ვინც დღეს სახელმწიფოს მართავს, არავინ არ შევა საოპერაციო მაგიდაზე და ქირურგობას არ დაიბრალებს რა. მაგრამ სახელმწიფო საუბრობას როდესაც აი ბატონო დავით, აი პრობლემა რაში არის, რომ ბევრს აი ჩვენ ბევრს გვაქვს რაღაცა აზრები. ხო შეიძლება ჩვენ ახლა კერძო პირები ვართ, შეგვიძლია ვისაუბროთ, რაც გვაინტერესებს, რაც არ გვაინტერესებს, გინდა ვიჭორავოთ, გინდა ისა, მნიშვნელობა არ აქვს ამას. ხო ეს ჩვენ გვეხება მარტო. მაგრამ როდესაც სახელმწიფო მეთაური და ლიდერი დაიწყებს ლაპარაკს, რომ სოფლიო ომის პარტია გვეგვძვის ჩვენ და თვითონ აქვს სოფლიო ომის პარტიის მიერ დაბეჭდილ დოლარებში ფული და ქონება, მაგას ახლა ჩვენ ახლა სულელები ვართ თუ რა? ხო, აი ზუსტად მაგაშია აი აქედან იწყება რომ თავრობა თulis საქართველოს მოსახლეობას ბრბოდ ბატონო და თვითონ არის ჭკვიანი. ეს მარტო ერთ ადამიანს არ ეხება, ეს ეხება ყველას. ვინც ხელისუფლებაშია 10 წელი და მეტი. იმიტომ რომ მათ გონიათ რომ ისინი არიან ღმერთები და მათ საწინააღმდეგო გამოთქმული კრიტიკა, ესე იგი საქართველოს ებრძვია. ანუ მე ვარ სახელმწიფო, როგორც ლუდოვიკ ხო? აი ეს უკვე დაემართათ ეს ავადმყოფობა. და ეს ავადმყოფობა რო ემართება, უნდა გავიდნენ თვითონ. ხელისუფლებით გაირყვნენ და ერთი კარგი ნათქვამი აქვს რა, ის ნათქვამია ინდუელი იყო ერთი პრეისტორიული პერსონა იყო, მეფის კარზე მსახურობდა და ესეთი ჩანაწერები აქვს პატარა გაკეთებულია, ძალიან სახელმწიფოებრივი და თუ ხელისუფალი მონა არის საკუთარი ცოდვებისო, მასო ვერუშველის ყველაზე ძლიერი არმიაც, ჩანაკია პანდიცა. ბიჭო, ცოდვები ცოცხლე არის სახელმწიფოებრივი თუ ადამიანური და არმია ყველაზე ძლიერი და ყველაზე სუსტიც არა, ყველაზე სუსტი ყავთ რეგიონში. ესაა მთელი უბედურება, ეს არის პრობლემა, რომ ამათი შეცდომების გულისთვის ერი გადაიხდის საბოლოო ჯამში. საქმე იმაშია, შეცდომები არ არის, საქმე დანაშაულია რა. მე რო დავატყვე, რომ მაშინ საქმე მიდიოდა დანაშაულებისკენ, არასწორი მიმართულებისკენ და ისა მე ეგრევე დავწერე პარტაკი და წამოვედი. იმიტომ რომ მე ვერ ხედავდი იქ გაჩერების იმას, არ შეიძლებოდა არ უნდა გაჩერდე იქ, სადაც ხედავ რომ ხდება უმსგავსობა, უკვე იწყება ის რა პროცესებმა შეიძლება მიიწამოს სავალალო მდგომარეობამდე ეს ქვეყანა. ხო, რაღაცა დონე არსებობს, ხო, რაღაცა ზღვარი. ხო? აი ეს უნდა ამას თუ არ აკეთებს და იმას ეძახის შენ სისტემის სფეროს, ეს დანაშაული არის. და თავის გამართლება არც ეგ არის. ეხლა მე ავიღოთ აი თქვათ იგივე უშუალობის სისტემაში, იგივე თავდაცვის სისტემაში. როდესაც ხედავ ადამიანი არის გაუნათლებელი, ბრბოს წარმომადგენელი და აკეთებს იმას, უნდა გადადგე მაგიჭი და საკუთარი ის განერიდო მაინც კაცე. და როცა იმის დავალებებს ასრულებ და იმით იმართებს ასე, იმან დამავალა და აბა მე რა მექნა, მაპატიე, მაგრამ ეს შენი ბრალიც არის. შენ იმ დანაშაულის მონაწილე. ჯგუფური დანაშაული მეტი რა. ხო, აი მაგალითად საპასუხოდ აი ამ ბოლო მონაკვეთს ვიტყვი და შემდეგ დავამშვიდობოთ ერთმანეთს. როდესაც საფრანგეთში გავხდი, წამოვედი იძულებული თავს დამესხნენ და მთელი ამბავი, ჩემთან უფრო ბრუტალურად მოიქცნენ, თქვენ წარმოიდგინეთ. შემდეგ გავრცელდა სახელმწიფო უშიშროების ფაილები, ეგრეთ წოდებული, ჩვენ ხო სახელმწიფო არა გვაქვს რა. დაუშვათ და ესეთი რაღაცა კეთდება, ეს როგორ შეიძლება ასე გამოვიდეს, ხელმისაწვდომი გახდეს ფართო მასებისთვის და 3500 ფურცელია დაახლოებით, რასაც კრებდნენ საკუთარ საზოგადოებაზე და აგროვებდნენ ინფორმაციას. მე ამას ვერ დავარქმევ პატაკებს რა. მე რო ამას გავეცანი, არ დაგიმალავთ ბატონო გოჩა. დაახლოებით 500 ფურცელი წავიკითხე ელექტრონულად და მე ცუდად გავხდი მე თვითონ, იმიტომ რომ ძალიან მაგრად გამიჭირდა ამის წაკითხვა და სხვათა შორის 17 ეპიზოდში ვიყავი ნახსენები და მithვალთვალებდნენ ყველგან რას ვარ. ისეთ პირად რაღაცეებზე მithვალთვალებდნენ, მაგალითად მეცინება ამაზე
ნუ ასე უყარის არ მინდა განამწვენია და განამეშინია უბრალოდ მწვენია რომ სახელმწიფოში უშიშროების სამსახური დაკავებული იყო ისეთი რაღაცით თუ როგორ მივდიოდი ნათესავთან როგორ მოვდიოდი როგორ ველაპარაკებოდი ჩემს მეუღლეს და ასე შემდეგ რა შეიძლება რაღაცა გარკვეული ტაქტი გახდეს სახელმწიფო უშიშროებისთვის საჭირო და აუცილებელი და შესწავლოს ის ფაქტი მაგრამ როდესაც ამას აკეთებს ასე ტოტალურად ეს არის ამაზრზენი გესმით? ეს არის მე შემეშინდა. მაგრამ იცით რისი შემეშინდა? სანამდე მიდიან ეს ადამიანები. მაგი არ არის. საერთოდ ბაბამ და მე კრივში მყავდა კარგი ისა რა ქვია, მწვრთნელი და ის ყოველთვის გვეუბნებოდა მაშინ რომ როდესაც მოწინააღმდეგე გირტყავს იმდენს, რამდენის უფლებასაც მისცე. მოგაფიქრეთ? ანუ საზოგადოება რამდენ უფლებასაც აძლევს, ის იმდენს იღებს. მაგრამ სანამ ცხვირში არ მოხვდებათ მათ, ეხლა აი თქვა შემსაქმეზე ავიღოთ. მე უკვე ყველა სახელი გვარი ვიცი. მათი მისამართების ვიცი, სადაც არიან, როგორც არიან. მე როცა ეხლა თუ გადამიტრიალდა ეხლა თქვა ჭკუა და მოვინდომო შურისძიება, ერთ მაქსიმუმ 3 დღე დასჭირდება ამ ყველაფერს, ხო? მაგრამ რატო უნდა მივიდეს აქამდე საქმე? ან იმათ რატო უნდა მიიყვანოს იმ დონეზე? ეს სრული არაპროფესიონალიზმია, რა თქმა უნდა. აი წარმოიდგინეთ თქვენ ხართ თქვენ აი მე აქ ვარ აქედან არ გავდივარ და აქედან დავადგინე ვინები არიან და თქვენ და ეხლა და აი ეს რას მიუთითებს ეს იმას მიუთითებს რომ ჩვენ არაფერი არ გაგვაჩნია ჩვენ აქ ყავს ბანდა პოლიტიკური რომელიც მართავს უცხებას კი ბატონო და უბრალოდ ვერ ჩამოყალიბდა ანუ მემხედველობაში ვერ ჩამოყალიბდა სისტემა იქ არ არის ტრადიციები არ არის მორალი არ არის არანაირი პატრიოტიზმი განისაზღვრება უფროსთან მოიწვიან შეზრომა ერთ ადგილზე. ორჩ. აი ეს არის პატრიოტიზმი. მე საბრძოლოების თქმა. და აბა თქვენ ადექიდოს თხოვეთ ძმაო, თქვენ ვერ მებრძვით, მოდი ერთად ვებრძოლოთ ჩვენ საერთო მტერს. აგერ 24 კილომეტრში დგანა. გააკეთებენ მაგას? გაიქცევიან, მე მინახე ეგენ როგორ გარბიან. აი ეგეთი ის არის, ყოველთვის უნდა დაუშვათ კონტრშეკითხვა. მე ეს გამიკეთებია და გავაკეთებ, თქვენ წამოხვალთ ამაზე. არ წამოვლე მეგონი. იმიტომ რომ ეს არ შეიძლება, ხო? ანუ უნდა ჩვენ უნდა გავერთიანოთ საერთო მტერის წინააღმდეგ და არა იმის წინააღმდეგ. საერთო მტერი მარტო ჩილოთით არ არის. ხო, მე მარტო მაგაში ვერ დაგეთანხმები, იმიტომ რომ როდესაც სუსტი სახელმწიფო ხარ, შენი დანაკუწების სურვილი ყველა შენ მეზობელს უჩნდება, რომელიც კი, მაგას ვამბობ. ანუ მარტო ერთი არ არის, ბევრი არის. კი ბატონო, აი ჩვენ ამისკენ უნდა მივიდეთ, ბატონო დავით, მათ არ უნდა იყოს ჩვენ უნდა და არის რაღაცა საზღვარი, რომელსაც არ უნდა გადაკვეთოს. არც ერთმა მოქალაქემ მნიშვნელობა არ აქვს, რამდენად მიუღებელია. ხო იცით, ის ზაღლიშვილია, მაგრამ ის ჩვენი ზაღლიშვილია და ჩვენი მოსავლელია. კეთო, საკითხავი არამდენ. სასიამოვნო იყო ბატონო გოჩა თქვენთან საუბარი, დასკვნით ეტაპზე ვიტყვი, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყო გოჩა ვეტრიაკოვი, საქართველოს შეერაღებული ძალების საზღვაო ძალების ყოფილი სარდალი. მას აქვს ასევე დიდი გამოცდილება სადაზვერვო სამსახურებში მუშაობის. სამწუხაროდ ის არის დღეს ამერიკაში იყო აღიარებული პოლიტიკური დევნილი და საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ, რომელიც მიათითებდა ეგერ რა ცუდად დევნიდა წინა ხელისუფლება, დღეს უკვე თავად გაუქმა საქართველოს მოქალაქეობა. ეს არ არის ჩემი პირადი ბრძოლა, ეს არ არის ბატონი გოჩას პირადი ბრძოლა, ეს არის ბრძოლა საქართველოსთვის. ამ ბრძოლას აქვს მხოლოდ ერთი ალგორითმა და მიზანი, რომ საქართველოს როგორც სახელმწიფო იყოს ქართველების და ეს ბრძოლა ფიცის თანახმად ჩვენგან იქნება ბოლომდე გადატანილი. ნებისმიერი თქვენგანი, რომელიც სიმართლეს შეხედავს, სიმართლეს გააზიარებს, სიმართლეს დაუჭერს მხარს, ის გახდება თანამებრძოლი ქართველი ხალხის უსამართლობის წინააღმდეგ. იმის არ იყოს ძველ რომში რო არა, სიმართლის მოსაუბრე პირის ის რო აქვს გაკეთებული ქართველი კაცის მიზანი უნდა გახდეს დღეს სიმართლის მხარდაჭერა. მხოლოდ სიმართლით დაიძლევა ნებისმიერი დეზინფორმაცია და უსამართლობა. დაგემშვიდობებით თქვენ ბატონო გოჩა, დავემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით.
დიდი მადლობა, გამომშვიდობეს, კარგად გრძნობთ.